უფალო, ღმერთო ჩემო, ღამის დასვენების სღურბლზე შენთან მოვდივარ სინანულისა და იმედის ლოცვით. შემიწყალე, ღმერთო, შენი დიდი წყალობისამებრ, რადგან შენ ხარ ჩემი თავშესაფარი და ჩემი დაცვა ყოველ ჟამს. გმადლობ შენ ამ დღისთვის, შენი უხილავი ხელისთვის, რომელიც მიცავდა ყველა ჩემს გზაზე. თუ დაუბრკოლდი ან გული ამაოებით დამძიმდა მაპატიე. განბანე ჩემი ურჯულოებისგან და განწმინდე ცოდვებისგან. შენ ხარ ჩემი მწყემსი და შენთან არაფერი მომენატრება. განწმინდე ჩემი გული და მართალი სული, რათა ღამის სიჩუმეში მხოლოდ შენი მშვიდი, ნაზიხმა გავიგონო. უფალო, მომეცი შეუწუხებელი ძილი. შენმა ანგელოზებმა დაიცვან ჩემი სიმშვიდე და ჩემი ფიქრები შენი დიდებულებისკენ იყოს მიმართული. ჩემი სიცოცხლე შენს ხელშია და მხოლოდ შენში ვპოულობ ნუ გეშს. დიდება შენ, უფალო, უკუნითი უკუნისამდე. ყოველ დილით ავდგე, რათა შენი წყალობა ვქებდე, რადგან შენ ხარ ჩემი ძალა და ერთადერთი ჭეშმარიტი სიმშვიდე. ამინ. ფსალმუნი 50. შემიწყალე, ღმერთო, შენი წყალობისამებრ, შენი მრავალი შებრალებისამებრ წაშალით ჩემი დანაშაული. მრავლად განბანე ჩემი ბრალისაგან და ჩემი ცოდვისაგან განწმინდე. რადგან ვიცი ჩემი დანაშაული და ჩემი ცოდვა მუდამ თვალწინ მიდგას. შენ მხოლოდ შენ შეგწოდე და ბოროტება ჩავიდინე შენს თვალში, ამიტომ მართალი ხარ შენ სიტყვებში და სწორი შენს სამართალში. აჰა, უკანონოდ ჩავისახე და ცოდვით დაორსულდა ჩემზე დედაჩემი. აჰა, შენ შეიყვარე ჭეშმარიტება გულით და გამაგებინე სიბრძნე ფარული. მასხურე უსუპი და განმიწმინდები განბანე და თოლზე მეტად გავსპეტაკდები. მომასმენინელ ხინი და მხიარულება, გაახარე ჩემი ძვლები, შენ რომ დათრგუნე. სახე არიდე ჩემს შეცოდებებს და ყველა ჩემი ბრალი წაშალე. სუფთა გული შეჰქმენი ჩემში, ღმერთო და წრფელი სული განაახლე ჩემს სხეულში. ნუ უკუმაგდებ შენგან და ნუ წამართმე შენი სიწმიდის სულს. დამიბრუნე სიხარული შენი ხსნით და დიდებული სულით გამამაგრე. ვასწავლი დამნაშავეებს შენს გზებს და ცოდვენი დაბრუნდებიან შენთან. მიხსენ სისხლთაგან, ღმერთო, ღმერთო ჩემი ხსნისა და ჩემი ენა ხოტბას შეასხამს შენს სიმართლეს. უფალო, გახსენი ჩემი ბაგენი და ჩემი პირი იტყვის შენს ქებას. რადგან მსხვერპლი არ აქვს სურს რომ შემოგწირო და აღსავლენს არ ინებებ. შესაწირავი ღმერთისა სული მოდრეკილისა და მორჩილის გული არ დაამცირო, ღმერთო. კეთილი უყავ შენი სურვილით ციონს, აშენე გალავნები იერუსალიმისა. მაშინ ისურვებ სიმართლის შესაწირავებს, აღსავლენსა და მთლად დასაწველს მაშინ აიტანენ შენს სამსხვერპლოზე ზვარაკებს. ფსალმუნი 51. როცა მივიდა დოეგ ედომელი და გააგებინა საულს და უთხრა, რომ მივიდა დავითი ახიმელექის სახლში. რა სწრაბახო ბოროტებით ძლიერო. ღმერთის წყალობასა ყოველ დღევა. ბოროტებას იზრახავს შენი ენა, როგორც გალესილი სამართებელი, ქმნელია სიყალბისა. გიყვარს ბოროტება სიკეთეზე მეტად, სიცრუე სიმართლის ლაპარაკზე მეტად. გიყვარს ყოველგვარი ცილის წამება, ენამზაკვარი, ამიტომ მოგთხრის ღმერთი სამუდამოდ, გაგანადგურებს, გაგაძევებს კარვიდან და შენს ფესვს ამოძირკვავს ცოცხალთა ქვეყნიდან. სელა. ნახავენ მართალნი და შეშინდებიან და გაიცინებენ მასზე, აგერ კაცი, რომელმაც ღმერთი არ მიიჩნია თავის სიმაგრედ, არამედ თავისი დიდი სიმდიდრის იმედი ჰქონდა, თავის ბოროტებაში გამაგრდა. ხოლო მე ვითარცა ამწვანებული ზეთისხე ღმერთის სახლში, ღმერთის წყალობაზე ვარ მინდობილი უკუნითი უკუნისამდე. გადიდებ მუდამ შენი ნამოქმედარისთვის და მივენდობი შენს სახელს, რადგან კარგია იგი შენს წმიდათა წინაშე. ფსალმუნი 52. თქვა არამზადამ თავის გულში, არ არის ღმერთი, გაირყვნენ და ჩაიდინეს ისაძაგლე აღარ არსებობს სიკეთის მქნელი. ღმერთი ციდან უჭვრეტს ადამის ձեռთ რომ დაინახოს არის თუ არა ვინმე ჭკვატ მყოფელი, ღმერთს რომ ეძიებს. ყველა გაუკუღმართ და გაიხრწნა ერთობ, კარგის მოქმედი ერთიც არ არის. ნუ თუ ვერ შეიგნეს სიმრუდის მქნელებმა, ჩემს ერს რომ ჭამენ, თითქოს პურს ჭამდნენ, ღმერთს კი არ უხმობენ. იქ შეშინდნენ შიშით, სადაც არ იყო შიში, რადგან ღმერთი განაბნევს შენზე ამხედრებულთა ძვლებს, შენ შეარცხვენ მათ, რადგან ღმერთმა უკუაგდო ისინი. ნეტა მოვიდეს სიონიდან ხსნა ისრაელისა. ოდეს შემოაქცევს ღმერთი თავისი ხალხის ტყვეობას, ილხენს იაკობი, გაიხარებს ისრაელი. ფსალმუნი 53. როცა მოვიდნენ ზიფელნი და უთხრეს საულს, აჰა, დავითი ჩვენთან იმალება. ღმერთო, შენი სახელით მიშველე და შენი ძალით გამასამართლე. ღმერთო, ისმინე ჩემი ლოცვა, მოაყურადე სიტყვებს ჩემი პირისა. რადგან უცხონი აღიძრენ ჩემზე და მოძალადეებმა იძიეს სული ჩემი, არ წარმოიდგინეს ღმერთი თავიანთ წინაშე.
სელა. აგერ ღმერთია ჩემი შემწე, ღმერთია ჩემი სულის გამმაგრებელი, მან მიაგოს ბოროტება ჩემს მტრებს შენი ჭეშმარიტებით მოსპე ისინი. ნებით შემოგწირავ მსხვერპლს, ვადიდებ შენს სახელს, უფალო, რადგან კარგია. რადგან ყოველგვარ გაჭირვებას გადამარჩინა და მტერთა ჩემთა დაცემა იხილა თვალმა ჩემმა. ფსალმუნი 54. ისმინე ღმერთო ჩემი ლოცვა და ნუ განუდგები ჩემს ვედრებას. ყური მომაპყარ და მიპასუხე, ავტირდები ჩემს საუბარში და ავღაღადდები, მტრის ხმისაგან, ბოროტის მიერ შევიწროებისაგან, რადგან თავს მახვევენ სიმრუდეს და სიძულვილით მირისხდებიან. ჩემი გული თრთის ჩემს შიგნით და სიკვდილის საშინელება დამატყდა თავს. შიში და ძრწოლა მოდის ჩემზე და შიშის ზარი მიპყრობს. და ვამბობ, ვინ მომცემს ფრთას, ვითარცა მტრედს? გავფრინდებოდი და დავბინავდებოდი. აჰა, შორს გადავიხვეწებოდი, უდაბნოში დავიდებდი ბინას. სელა. ავჩქარდებოდი, რომ მომენახა თავშესაფარი ძლიერი ქარისაგან, ქარიშხლისაგან. მოსპე, უფალო და ჰყავი მათი ენები, რადგანაც ვხედავ ძალადობას და შოულს ქალაქში. დღედაღამ გარეულიან მის კედლებს, სიმრუდე და ცვალებაა მის შიგნით. ბოროტებაა მის შიგნით და არ სცილდება მის ქუჩებს სიცრუე და ვერაგობა. რადგან მტერი კი არ მლანძღავს, თორემ ავიტანდი ჩემი მოძულე კი არ განდიდებულა ჩემზე, მას დავემალებოდი, შენ კი კაცი ხარ ჩემებრი, მეგობარი და მახლობელი ჩემი. ერთად რომ ვსაუბრობდით ტკბილად, ღვთის სახლში დავდიოდით მღელვარებით. დაატყდეს მათ სიკვდილი, ცოცხლად ჩავიდნენ ჯოჯოხეთში, რადგან ბოროტებაა მათ სადგომში, მათ შიგნით. ხოლო მე მოვუხმობ ღმერთს და უფალი მიშველის. საღამოთი, დილით და შუათვსას შევევედრები და შევტირებ და მოისმენს ჩემს ხმას. მშვიდობიანად დაიხსნა ჩემი სული ჩემს წინააღმდეგ ომისაგან, რადგან ბევრნი იყვნენ ჩემზე აღმდგარნი. მოისმენს ღმერთი და უპასუხებს მათ დასაბამიდან მყოფი, სელა, რადგან არ არის ცვლილება მათში და არ ეშინიათ ღმერთისა. ხელი გაიწოდეს მათთვის მშვიდობის მსურველთა წინააღმდეგ და არ უეს აღთქმა. ცხიმზე ჩვილია მათი ბაგეები, გულში კი ომი აქვთ, ზეწერბილია მათი სიტყვები, მაგრამ ისინი დაშიშვლებული ხმლებია. მიანდე უფალა შენი საზრუნავი და ის შეგეხიდება, იგი არასოდეს არ დაუშვებს წმიდანის წაბორძიკებას. ღმერთო, შენ ჩაგყავს ისინი ჯოჯოხეთში, სისხლის მოყვარულნი და ვერაგნინუ მიახტევენ თავიანთ დღეთა ნახევარს, ხოლო მე შენ გესავ. ფსალმუნი 45. შემიწყალე, ღმერთო, რადგან გათელვას მიპირებს კაცი, ყოველდღე მავიწროებს მოშუღარი. ჩანთქმას მithქვამენ ჩემი მტრები ყოველდღიურად, რადგან მრავალი მეომება უზენაესო. საშიშროების დღეს შენ გესავ. ღმერთში ვადიდებ მისავე სიტყვას, ღმერთზე ვარმინდობილი არ მეშინია, რას მიზამს ხორციელი. ყოველდღე ამახინჯებს ჩემს სიტყვებს, ბოროტია ყოველი მათი ზრახვა ჩემს მიმართ. გროვდებიან, მისაფრდებიან ისინი ჩემი მდევრები, ჩემს ნაკვალევს უთვალთვალებენ, თითქოს და ჩემს სულს ელოდებიან. ნუ თუ ამ სიმრუდეს უნდა გადაურჩნენ. რისხვით დაამხეერები, ღმერთო. ჩემი ხეტიალი გამოთვლილი გაქვს შენს ჭურჭელში, მოათავსე ჩემი ცრემლები აგერ, შენს წიგნშია. მაშინ უკვე იქცევიან ჩემი მტრები, რა დღესაც მოგიხმობ ეს ვიცი, რომ ღმერთი ჩემთან არის. ღმერთში შევაქებ სიტყვას, უფალში შევაქებ სიტყვას, ღმერთს მივენდი, არ მეშინია, რას მიზამს კაცი. ჩემზეა, ღმერთო, შენი აღთქმების სამადლობელს მოგიზღავ შენ. რადგან იხსენი ჩემი სული სიკვდილისაგან, აგერ ჩემი ფეხი წაბორძიკებისაგან, რათა ვიარო ღმერთის წინაშე სიცოცხლის შუბით. ფსალმუნი 46. შემიწყალე მე, უფალო, რადგან შენში ეძებს ხსნას ჩემი სული. დამიფარე შენი ფრთების ჩრდილში, სანამ ეს უბედურება არ გადაივლის. უზენაეს ვღაღადებ, რომელმაც მიმიძღვა. ზეციდან მიგზავნის დახმარებას, სჯის ჩემს მდევნელებს. სელა. უფალი მაძლევს თავის სიყვარულსა და ჭეშმარიტებას. ლომებს შორის ვარ, მშიერ მხეცებს შორის, რომელთა კბილები ისრებია, რომელთა ენები מחვილებია. ამაღლდეს უფალი ყველაზე მაღლა, მისი დიდება იყოს მთელ დედამიწაზე. ხაფანგები დამიგეს და მწუხარებაში ვიყავი. ეშმაკურად ორმო ამოთხარეს ჩემთვის, მაგრამ თავად დარჩნენ მასში. სელა. გულით ძლიერი ვარ, უფალო, შენს ქებას გიგალობ. სულო ჩემო, გაიღვიძე, ლირებო, გავაღვიძოთ დილა. გაქებ შენ, უფალო, ხალხებს შორის ყველა ხალხს გიგალობ. იმდენად დიდია შენი სიყვარული, რომ ცას აღწევს, იმდენად ჭეშმარიტია, რომ ღრუბლებს ზემოთ აღწევს. ამიტომ აღამაღლე თავი შენი, უფალო, ცათა ზედა და მთელ ქვეყანაზე მაღლა და დიდება შენი იყოს. ფსალმუნი 47. ჭეშმარიტია შენი სიტყვები, მმართველებო?
სამართლიანად სჯით ხალხს. არა, გულებში მალავთ უსამართლობას თქვენი ხელები ძალადობის საზომია დედამიწაზე. ცოდვილები მუცლიდანვე ცბიერები არიან და დაბადებიდანვე ცდებიან. მათი ბოროტება ღრუ კობრას შხამს ჰგავს არ ესმის ოსტატი მომხიბვლელის ხმას. უფალო, ამოგლიჯე მათ კბილები და გლიჯე ლომის კბები. წყალივით უკან დაიხიონ, ღმერთმა ისრები გაუშვას, სანამ ყველა არ მოკვდება. დადნონ სიარულის დროს, როგორც ლოკოკინები და როგორც მკვდრად შობილები, ნუ იხილავენ დღის სინათლეს. დაწვან როგორც ჩირაღდანი, სანამ ქვაბი არ გაცხელდება. გიხაროდენ, მართალო კაცო, ცოდვილთა დასჯის გამო. და მართალი დაიბანს ფეხებს მათ სისხლში. მაშინ იტყვიან ხალხი, არის ღმერთი, რომელიც განსჯის. მართალი დაჯილდოვდება. ფსალმუნი 48. მიხსენი, ღმერთო, ჩემი მტრებისგან მათგან, ვინც ჩემს გულს ისახავდა მიზნად. მიხსენი მათგან, ვინც ბოროტებას გეგმავს დამიცავი სისხლის მსმელისგან. ისინი იმალებიან და მელოდებიან, შეთქმულნი არიან, სასტიკები, მაგრამ მე, უფალი, უცოდველი ვარ მათ წინაშე. არაფერი დამიშავებია მათთვის, მაგრამ მზად არიან მომკლან. შეხედე, უფალო, საშინელებას, რომელიც გარს მეხვევა. ყოვლის შემძლე ღმერთო, ისრაელის ღმერთო, მოდი და დასაჯე ხალხი და ნუ დაინდობ მათ, ვინც გიღალატებს. საღამოს როგორც ძაღლები ღრიალით დაძრწიან ქალაქში. გესმის მათი ყმუილი, თითქოს პირების ნაცვლად מחვილები ჰქონდეთ, იცინიან, ვინ გვისმენს. მაგრამ შენ, უფალო, იცინი ამ ხალხზე. ღმერთო, მე შენ გელოდები, შენ ხარ ჩემი ძალა, შენ ხარ ჩემი ციხესიმაგრე. ჩემი ღმერთი მოვა ჩემთან, რათა სიხარულით შევხედო მათ, ვინც დამამცირა. მაგრამ ნუ მოკლავ მათ, უფალო, ჩვენო ფარო, რათა ხალხმა არ დაივიწყოს. აიძულე ყველანი შენი ძალით დაიხარონ. მათი ცოდვილი ენების, მათი სიტყვების, მათი სიმრავლის ტყუილისა და წყევლის გამო და ისინი თავიანთ სიამაყეში დაიჭირონ. შთანთქე ისინი შენი რისხვით აღარასოდეს იქნებიან. მაშინ ყველა მიხვდება, რომ იაკობი შენი მფარველობის ქვეშაა. სელა. საღამოობით, როგორც ძაღლები ღრიალით ქალაქში დაძრწიან. და დახეტიალობენ საკვების საძებნელად და იღრიალებენ, თუ ვერ პოულობენ. მე შენს ძალაზე ვიმღერებ, შენს სიყვარულზე ვიმღერებ გათენებისას. შენ ხარ ჩემი ძალა, უფალო, ჩემი ხსნა გასაჭირისგან. ო, ჩემო ძალაო, შენს ქებას გიგალობ, შენ ხარ ჩემი ძალა, ჩემო მოსიყვარულე უფალო. ფსალმუნი 49. შენ, უფალო, განრისხდი ჩვენზე და გაგვანადგურე შენი უარყოფით. დაბრუნდი, უფალო, ისევ დაბრუნდი. შენ შეარყიე დედამიწა, გაიხსნა, ჩვენი სამყარო ინდრევა გთხო, აღადგინე იგი. შენ უბედურება აჩვენე ხალხს, მისცა ღვინო, რომელიც გვამხნევებს. შენი ერთგულებისთვის შენ გაშალე დროშა, რათა გაქცეულიყვნენ მის თავშესაფარში. სელა. შენი საყვარელი ადამიანების გადასარჩენად მოგვეცი დახმარება შენი მარჯვენით. მისი ტაძრიდან ღმერთმა თქვა, მე გავიმარჯვებ, გიხაროდენ. გავუყოფ შექემს და სოქას ჩემს ხალხს. გალაადი და მენაშე ჩემი იქნება, ეფრემი ჩემი მუზარადი, იუდა ჩემი კვერთხი. მოაბი ჩემი ფეხის სადგამი იქნება, ედომი მონა იქნება, რომელიც ჩემს სანდლებს ატარებს. მე დავამარცხებ ფილისტიმელებს და გამოვაცხადებ გამარჯვებას. ვინ წამიყვანს ედომის წინააღმდეგ, გამაგრებული ქალაქის წინააღმდეგ? განა შენ არა ხარ, ღმერთო, რომელიც განგვშორდი, რომელიც აღარ დადის ჩვენს ჯარებთან ერთად. მოგვეცი შენი დახმარება ჩვენი მტრების წინააღმდეგ, რადგან ადამიანის დახმარება უსარგებლოა. ღმერთი დაგვეხმარება ბრძოლაში და მხოლოდ ღმერთს შეუძლია მტრის დამარცხება. ფსალმუნი 60. ისმინე ჩემი ვედრება, ღმერთო, ისმინე ჩემი ლოცვა. დედამიწის კიდეზე ვდგავარ და გულით მოგიხმობ შენ. მიმიყვანე ჩემზე მაღალ კლდეზე. შენ ხარ ჩემი ხსნა, ძლიერი კოშკი მტრისგან. სურს შენ სამყოფელში ვიცხოვრო, შენი ფრთების ქვეშ თავშესაფარი ვიპოვო. სელა. უფალო, შენ შეისმინე ჩემი აღთქმები. შენ მიეცი მემკვიდრეობა შენს თაყვანისმცემლებს. გაახანგრძლივე მეფის დღეები მრავალი თაობის საკეთილ დღეოდ. იყოს იგი შენს წინაშე სამუდამოდ დაიცავი იგი სიყვარულით. მე სამუდამოდ ვადიდებ შენს სახელს და ყოველდღე შევასრულებ ჩემს აღთქმებს. ერთად ვილოცოთ. უფალო, ღმერთო ჩემო, გულის თავმდაბლობით მოგიხმობ შენს წინაშე. შენს წინაშე მოვდივარ, ვაცნობიერებ ჩემი ცოდვების სრულ სიმძიმეს, როგორც ერთხელ აღიარა წინასწარმეტყველმა, შემიწყალე მე, ღმერთო, შენი დიდი წყალობით. ვიცი ჩემი უსამართლობა და ჩემი ცოდვა მუდამ ჩემს წინაშეა.
ჩემში სიმართლე არ არის და მხოლოდ შენს წყალობას შეუძლია განწმინდოს უწმინდურება და შექმნას ჩემში სუფთა გული. ნუ მიმატოვებ შენი ხილვისგან და ნუ წამართმევ შენს წმინდა სულს, რადგან შენს გარეშე ჩემი სიცოცხლე გამომშრალი უდაბნოა. სუხარების დღეებში, როდესაც ჩემი მტრები შიში ეჭვები და ცხოვრებისეული ქარიშხლები გარს მეხვევიან, მე არ ვუყურებ მათ ძალას, არამედ შენს ძალას. შენ ხარ ჩემი კლდე, ჩემი თავშესაფარი და ჩემი დაცვა. როდესაც ჩემი გული დათრგუნულია, ვიხსენებ შენს ძლიერ საქმეებს. შენ ხარ ღმერთი, რომელიც სასწაულებს ახდენს შენ უჩვენე, შენი ძალა ერებს. შენში, უფალო, პოულობ მოსვენებას, რადგან შენგან მოდის ჩემი ხსნა. შენ ხარ ჩემი ერთადერთი თავშესაფარი და შენი ფრთების საფარქვეშ ვიპოვი თავშესაფარს, სანამ უბედურება არ გადაივლის. ჩემი ლოცვა შენამდე ავიდეს, როგორც საკმეველი, ხელები კი როგორც საღამოს მსხვერპლი. მასწავლე, რომ ყოველთვის შენზე ვიმედოვნო, რადგან ადამიანის იმედი ქარის სუნთქვასავით წარმავალი და მკიფეა, შენი ჭეშმარიტება კი მარადიულად დგას. იყავი ჩემი შუამდგომელი, როცა უსამართლობა და ცილისწამება კარზე აკაკუნებს. შენ ხედავ ყოველი ადამიანის გულს, სამართლიანად განსჯი და შენს განსჯაშია ჩემი ერთადერთი სიმშვიდე. მაშინაც კი, თუ ჩემი გული და ხორცი დასუსტდება, შენ ხარ ჩემი გულის ძალა და ჩემი ხვედრი მარადიულად. უფალო, მომეცი სიბრძნე, რომ შენს გზებზე ვიარო. ნუ მომატყუებს ამ ქვეყნიური ამაოება და მხოლოდ ერთ რამეს ნატრობს ჩემი სული შენს სახლში ცხოვრებას, შენი მშვენიერების ჭვრეტას. როდესაც განსაცდელის ჟამი დადგება, გამაძლიერე, რომ არ დავყოყმანდე. ამაღლდი ზეცაზე მაღლა, ღმერთო და შენი დიდება მთელ დედამიწაზე ბრწყინავდეს. მხოლოდ შენში ვპოულობ ნუ გეშს, როცა ჩემი სული დამსხვრეულია. მე მჯერა, რომ შენ გესმის ჩემი ჩურჩული, ხედავ ჩემს ყოველ წრემლს და შენს ჭურჭელში ინახავ. შენი წყალობა და შენი ჭეშმარიტება ყოველთვის დამიფაროს. გმადლობ, რომ ისმინე ჩემი ლოცვა, რადგან შენ ხარ ღმერთი, რომელიც მიხსნის ყოველგვარი ბოროტებისგან. კურთხეულ იყოს შენი სახელი უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ფსალმუნი 61. მხოლოდ ღმერთში პოულობს სიმშვიდეს ჩემი სული, მხოლოდ მისგან მოდის ხსნა. მხოლოდ ის არის ჩემი კლდე და ციხესიმაგრე არასდროს ვიცნობ არეულობას. როდემდე, ადამიანო, გაგრძელდება შენი ღალატი? მე ვარ როგორც ჩამონგრეული კედელი ან მერყევი ღობე. ისინი გეგმავენ მის ჩამოგდებას მისი მაღალი საყრდენიდან. ისინი პოულობენ სიამოვნებას ტყუილში, კურთხევაში მათ ტუჩებზე, წყელაში მათ გულებში. სელა. ჩემი სული მხოლოდ ღმერთში პოულობს სიმშვიდეს, ყველა ჩემი იმედი მისგან მოდის. მხოლოდ ის არის ჩემი კლდე და ციხესიმაგრე არასდროს ვიცნობ არეულობას. პატივი და ხსნა ყველაფერი ღვთის ძალაშია, ის არის ჩემი ციხესიმაგრე, ის არის ჩემი ხსნა. ირწმუნეთ მისი, გადმოღვარეთ თქვენი გულები მას, ხალხო. მხოლოდ მასში ვიპოვით ხსნას. სელა. ხალხი ჰგავს ოხრას, ისინი მხოლოდ ტყუილია და ერთად ისინი არაფერს წარმოადგენენ წონასწორობაში. ნუ დაეყრდნობით თქვენს ძარცვის უნარს და ნუ იფიქრებთ, რომ ძარცვა დაგეხმარებათ, ნუ იმედოვნებთ, რომ სიმდიდრე გიხსნით. ღმერთმა თქვა და ვიცი, რომ ეს ჭეშმარიტებაა, რომ შენ ხარ უფალი, ძლიერი ღმერთი, რომ შენ ხარ მოსიყვარულე ღმერთი. შენ ყველას მათი საქმეების მიხედვით აჯილდოებ. ფსალმუნი 62. ღმერთო, სულითა და სხეულით გეძებ, წყურია შენ, როგორც ხმელეთს წყალის წყურია. ვიხილე შენი ძალა და დიდება შენს ტაძარში. ჩემი ტუჩები გაქებენ შენი სიყვარული სიცოცხლეზე დიდია. სანამ ცოცხალი ვარ, გაქებ შენი სახელით ზეცისკენ აღვაპყრობ ხელებს. ჩემი გული გაძღება როგორც უგემრიელესი თკბილეულით, შენ ყოველთვის ჩემს მგალობელ ტუჩებზე ხარ. ღამის საათებში შენზეა ჩემი ფიქრები, ჩემს საწოლში შენ გიხსენებ. შენი ფრთების ჩრდილში გაქებ შენ ხარ ჩემი შემწე. შენ გეკვრის ჩემი სული, შენ მიმაგრებ მე შენი მარჯვენით. სიბნელის ორმოში ჩავარდებიან ყველა, ვინც ჩემს სიცოცხლეს ეძებს. მახვილს მიეცემა და ტურების საჭმელი გახდება. მეფე ღმერთით გაიხარებს, ყველა, ვინც ღმერთს იფიცებს, რქებით აივსება და მატყუარები დადუმდებიან. ფსალმუნი 63. ღმერთო, ისმინე ჩემი ჩივილი, დამიცავი ჩემი მტრების მუქარისგან. დამიმალე შეთქმულებისგან, ხმაურიანი, ბოროტებით ახსავსე ბრბოსგან. მათი სიტყვები სასიკვდილოა ისრებივით, რომლებიც ენებს მახვილებზე ბასრმახვილს ამახვილებენ. ჩასაფრებიდან უდანაშაულოებს ისახავენ მიზნად, მოულოდნელად, შიშის გარეშე ურტყამენ. თავის ბოროტ გეგმებში ერთსულოვნები არიან, ხაფანგებს აწყობენ და ამბობენ, ვერავინ დაინახავს. ბოროტებითა და ღალატით შეპყრობილები ამბობენ, ეს შესანიშნავი გეგმაა.
მაგრამ უფალი მათ ისრებით დარტყმას მაშინ მოახდენს, როცა ყველაზე ნაკლებად მოელიან. ის მათ ნათქვამს მათ წინააღმდეგ მიმართავს. ყველა დაგმობს მათ და ზურგს შეაქცევს. კაცობრიობა ერთმანეთს უფლის საქმეების შიშით ელაპარაკება და შემდეგ მასზე ფიქრს დაიწყებს. მართალებმა ხსნა და სიხარული თავიანთ უფალში იპოვონ. ფსალმუნი 64. გადიდებ შენ, ღმერთო სიონში, ჩვენ ვასრულებთ ჩვენს აღთქმებს. შენ ისმენ ჩვენს ლოცვებს, ყველა ხალხი შენთან მოდის. დიდია ჩვენი ცოდვები, მაგრამ შენ გვაპატიე. ნეტარ არიან ისინი, ვინც შენ აირჩიე, შენს ტაძარში ათავსებ მათ. და ჩვენ კმაყოფილი ვართ შენი წმინდა ტაძრის კურთხევით. შენ გვიხსნი შენი ძლევამოსილი საქმეებით, შენ ხარ ღმერთი, რომელიც გვიხსნის მთელი მსოფლიოს იმედი. ღმერთის ძალით შეიქმნა მთები, ის ყოვლის შემძლეა. ის ამშვიდებს ტალღებს და ყველა ხალხს. ხალხი გაოცებულია შენი საქმეებით, აღფრთოვანებულია გათენებითა და მზის ჩასვლით. შენ ფრთხილად ვრწყავ დედამიწას, უხვად ამდიდრებ მას. შენი მდინარეები წყლით ივსება ადამიანის პურის გულისთვის, შენ შექმენი ზრდა. შენ აგზავნი წვიმას მინდვრებზე, ასხურებ მოსავალს წყლით, არბილებ დედამიწას და აკურთხებ ყლორტებს. შენ აგვირგვინებ წელს, კეთილშობილებით შენ სურმებში სიუხვია. ბალახი გარდაქმნის უდაბნოს, ბორცვები მწვანე სიხარულით არის შემოსილი. მდელოები ფარებითაა დაფარული, ხეობები მარცვლეულით არის დამწიფებული და მათ სიმღერაში სიხარულია. ფსალმუნი 65. სიხარულით შესახეთ ღმერთს, დედამიწაო. უგალობეთ მისი სახელის დიდება და პატივი მიაგეთ მას სადიდებელი სიმღერით. ქვით, საოცარია შენი საქმეები, იმდენად დიდია შენი ძალა, რომ შენი მტრებიც კი ქედს იხრიან შენს წინაშე. დედამიწა ქედს იხრის შენს წინაშე თაყვანისცემით და ყველა შენს ქებას უგალობს, ყველა ადიდებს შენს სახელს. სელა. შეხედეთ ღვთის საქმეებს, ისინი დიდებულია ჩვენთვის. მან ზღვა ხმელეთად აქცია, მისი ხალხი წყლებზე დადიოდა როგორც ხმელეთზე, და იქ ჩვენ ვხარობდით მასში. მისი ძალით იმეფებს ის სამუდამოდ. ის დაუღალავად სრუნავს თავის ხალხზე და არავის აძლევს უფლებას სცადოს მის წინააღმდეგ აჯანყება. სელა. ადიდეთ ჩვენი ღმერთი, ხალხო, უგალობეთ მას სადიდებელი სიმღერები. მან შეგვინარჩუნა სიცოცხლე, დაიცვა ჩვენი ფეხები გაუვალ გზაზე. უფალო, შენ გამოგცადე და განგვწმინდე, როგორც ვერცხლი იფქვება დნობის ქარხანაში. შენ დაგვატყვევე, მძიმე ტვირთი დაგვიდო მხრებზე. სხვებს ნებადართე, გაგვენადგურებინა, ცეცხლსა და წყალში გაგვეტარებინა, მაგრამ მაინც სიუხვისკენ მიგვიყვანა. დასაცვავი შესაწირავით მოვალ შენს ტაძარში და შევასრულებ აღთქმებს, რომლებიც პირი გავხსენი და ენით წარმოვთქვით ჩემი დიდი გასაჭირის დროს. მსუქან ცხოველებს შეგწირავ, ბერძებს, ხარებს და თხებს მოგცემ. სელა. მომისმინეთ, ღვთის მოშიშნო, ყველაფერს გეტყვით, რაც მან ჩემთვის გააკეთა. ნებიანი ტუჩებით მოუხმე მას, ჩემი სიტყვები ქებით იყო სავსე. ჩემს სულში ცოდვა რომ ჩამედო, უფალი არ მომისმენდა. მაგრამ ღმერთმა მომისმინა და ჩემი ლოცვის სიტყვები შეისმინა. კურთხეული იყოს ღმერთი, რადგან არ უარყო ჩემი ლოცვა და არ მომაკლო თავისი სიყვარული. ფსალმუნი 66. შეიწყალე, ღმერთო, და დაგლოცე და შენი სახე უკუნისამდე ბრწყინავდეს ჩვენს წინაშე, რათა ყველგან ცნობილი იყოს შენი გზები და იცოდნენ ხალხებმა შენი ხსნა. გადიდონ ხალხებმა, გადიდონ ყველა ერმა, სიხარულით იმღერონ, რომ შენ სამართლიანად მართავ დედამიწის ერებს. გადიდონ ხალხებმა, გადიდონ ყველა ერმა. მიწა მოგცა კარგი მოსავალი და ჩვენმა ღმერთმა დაგლოცა. დაგვილოცოს ღმერთმა და შეიყვაროს იგი დედამიწის ყველა ქვეყანაში. ფსალმუნი 67. ახსდექი, უფალო და დაამსხვრიე შენი მტრები. გაიქცნენ. გაიფანტონ შენი მტრები, როგორც კვამლი ქარის წინაშე, დადნენ შენი მტრები, როგორც ცვილი ცეცხლის წინაშე. მართალნიკი ბედნიერებას შეიცნობენ, რადგან ხარობენ ღვთის წინაშე და ეს არის მათი სიხარული. უგალობეთ ღმერთს, ადიდეთ მისი სახელი. განუმზადეთ გზა მას, ვინც უდაბნოში მიჰყვება. მისი სახელია უფალი. უგალობეთ მის სახელს. თავის წმინდა ტაძარში ღმერთი მამაობლებისთვის, ფარველი ქვრივებისთვის. ის თავშესაფარს აძლევს უსახლკაროებს, ათავისუფლებს ხალხს ციხიდან. ხალხი ბედნიერია ამისთვის. მაგრამ ყველა, ვინც ღმერთს განშორდა, დარჩება, რომ იცხოვროს გამომშრალ მიწაზე. შენ გამოიყვანე შენი ხალხი ეგვიპტიდან, ღმერთო, შენ გაიარე უდაბნოში. სელა. შეირყა მიწა და წვიმა წამოვიდა ციდან ღვთისნებით, ცინას ღმერთის, ისრაელის ღმერთის. შენ წვიმა გამოგზავნე, რათა ძველი მიწა დაღლილობა მოეშორებინა და ძალა მოეპოვებინა.
მთელი შენი ხალხი დაბრუნდა დედამიწაზე. შენ ბევრი სიკეთე მიეცი ღარიბებს. ღმერთმა ბრძანა და უამრავი ადამიანი გავრცელდა მთელ მსოფლიოში სასიხარულო ცნობით. მტრის ჯარების მეფეები გაიქცნენ მათი სახლების ცოლები გაიყოფენ ომიდან დაბრუნებულ ნადავლს. და ყველა, ვინც სახლში დარჩა, ასევე შეიძენს სიმდიდრეს. ისინი მიიღებენ მტრედების ვერცხლისა და ოქროს ფრთებს. ღმერთმა გაფანტა მტრის მეფეები სინაის მთაზე. ისინი თოვლივით იყვნენ. ბოშანის მთა დიდი მთაა, მისი მწვერვალები ციცაბოა. რატომ უყურებ შურით ბოშანის მთაზე, სიონის მთას? ღმერთს უყვარდა სიონი, მან აირჩია ეს მარადიული მთა საცხოვრებლად. ის სინაიდან სიონში მოვიდა თავისი არმადის ეტლებით. ის ავიდა მწვერვალზე, ტყვეთა აღლუმის წინაშე იდგა. მან მიიღო საჩუქრები მათაც კი, ვინც მას ეწინააღმდეგებოდა. ღმერთი აქ მოვიდა საცხოვრებლად. აკურთხეთ უფალი, რადგან ყოველდღე ის ამსუბუქებს ჩვენს ტვირთს. ღმერთი გვიხსნის. სელა. ის არის ჩვენი ღმერთი, ჩვენი უფალი მხსნელი. ის გვაშორებს სიკვდილს. ის თავის მტრებს თავებს გაჭკლეთს, ბოროტების ბეწვიან თავებს დაამსხვრევს. ჩემმა უფალმა თქვა, ბაშანიდან მოვიყვან მტრებს, ზღვის ფსკერიდან მოვიყვან მტრებს და თქვენ ფეხებს მათ სისხლში დაიბანთ, თქვენი ძაღლები მათ სისხლს დალევენ. ღმერთი გამარჯვებულთა აღლუმის წინა პლანზეა და ხალხი ხედავს მის მსვლელობას. მომღერლები უდანაშაულო ქალწულების წინ დაირებიან და მუსიკოსები ასრულებენ მსვლელობას. დიდ კრებულში ადიდეთ ღმერთი, ისრაელო, მადლობა შესწირეთ უფალს. და შენს წინაშეა ბენიამინის ტომი, ტომთაგან ყველაზე პატარა და აქ არიან ზებლუნისა და ნაფთალის მთავრები, იუდას დიდი ოჯახი. უფალო, გვაჩვენე შენი ძალა, რომელიც ახლო წარსულში გამოავლინე. მეფეები სიმდიდრეს მოგიტანენ იერუსალიმის ტაძარში. ღმერთო, დაამშვიდე ცხოველები, აიძულე ისინი შენი ბრძანების კეთება. და ემორჩილონ ამ ხალხების ხარები. გათელე ფულის წყურვილებს, გაფანტე ყველა, ვინც ომს ეძებს. ეგვიპტის ყველა დიდებულო, აიძულეთ ეთიოპელების სიმდიდრის მოტანა. ქვეყნის ხალხებო, უმღერეთ ღმერთს, უმღერეთ უფალს. სელა. ის ეტლით დაფრინავს ძველცაზე. ისმინეთ მისი ძლიერი ხმა. ღმერთი ძლიერია, მისი დიდება იცავს ისრაელს, მისი ძალა ღრუბლებშია. ღმერთი საოცარია თავის წმინდა ტაძარში. ის არის თავისი ხალხის ძალა და ძლევამოსილება. უმღერეთ ღმერთს. ფსალმუნი 68. მიხსენი, ღმერთო, წყლები კი სერამდე მომიახლოვდა. უწმინდურობს კრულში ვიძირები, სადაც ფეხებისთვის საყრდენი არ არის, ხმორევმა დაუნდობლად შემიწევ სიღრმეში. შველას ვითხოვ და ყელი მიშრება კივილისგან და თვალები მტკივა, ღმერთს ვეძებ. უმიზეზოდ მძულს ჩემს თავზე თმაზე მეტი. და ჩემი ცხოვრების დანგრევას გეგმავენ, რათა გადამიხადონ იმისთვის, რაც არ მეკუთვნის. შენ, უფალო, იცი ჩემი სისულელე, არ მალავ შენგან ჩემს დანაშაულს. ჩემო უფალო, ყოვლისშემძლე უფალო, ნუ დაუშვებ, რომ შენი მორწმუნეები ჩემს გამო სირცხვილით დაიფარონ. შენს გამო სირცხვილს ვიტან, შენს გამო სახე შეურაცხყოფით მაქვს დაფარული. უცხო გავხდი ჩემს ძმებს შორის, უცხო ჩემი სისხლისთვის. შენი სახლის ვნება მწვავს და შენს შეურაცხმყოფელთა ბოროტება მტკენს ჭრილობას. ლოცულობ თუ მარხულობ, ამისთვისაც მსაყვედურობენ და დაცინვის საგნად ხვდები, როცა მწუხარების სამოს ვიცვამ. ყველა მნიშვნელოვანი ჩემზე ლაპარაკობს, მაგრამ მე შენ გევედრები დანიშნულ დროს. დიდი სიყვარულით, ღმერთო, მიპასუხე ჩემს ლოცვას ხსნით. მიხსენი სიბინძურისგან, ნუ დამიხრჩობი და მიხსენი ღრმა წყლებისგან, ასევე მათგან, ვინც მე მძულს. ნუ დაუშვებ, რომ წყალდიდობამ გადამფაროს, სიღრმემ შთანთქოს და საფლავის კბებმა არ მომიახლოვდეს. მიპასუხე, უფალო, შენი კეთილი სიყვარულით და შენი წყალობა მომმართე. ნუ დამალავ შენს სახეს შენი მსახურისგან მიპასუხე სწრაფად, რადგან უბედურების დრო უკვე დადგა. მოდი და იხსენი ჩემი სული მუდმივი მტრისგან. შენ იცი, რამდენად დამცირებული, რამდენად შეურაცხყოფილი და შერცხვენილი ვარ. უფალო, შენ იცნობ ჩემს ყველა მტერს. ზიზღი გულს მიკლავს და უმწეოდ მაქცევს. თანაგრძნობას ვეძებდი, მაგრამ ვერავინ ვნახე. ვეძებდი ვინმეს, ვინც ნუგეშს მომანიჭებდა, მაგრამ ირგვლივ არავინ მინახავს. ჩემმა მტრებმა ნაღველი ჩამიდეს საჭმელში და ძმარი მაჭამეს წყურვილის დროს. მათი სუფრა ხაფანგად იქცეს მათთვის და ხაფანგად მათი მეგობრებისთვისაც. თვალები ჩაქრეს და აღარასოდეს დაინახვან, ზურგი სამუდამოდ მოხრილი ჰქონდეთ. გადმოღვარე შენი რისხვა მათზე, მოიცვას ისინი. მათი მიწა უდაბნოდ იქცეს და ყველა მათი კარავი გაპარტახდეს.
რადგან ისინი დევნიან მათ, ვინც შენ დააჭრეს და აქ ისინი საუბრობენ მათ ტკივილზე, ვინც შენ დააჭრეს. უპასუხე მათ ყველა დანაშაულს და ნუ მისცემ ხსნას. და ეგ მათი სახელები სამუდამოდ წაიშალო სიცოცხლის წიგნიდან. მწუხარება მტკივა, უფალო, მომეცი შენი ხსნა. მე ვადიდებ ღვთის სახელს მადლიერების სიმღერებით და ეს უფალს ბევრად უფრო მოეწონება, ვიდრე ხარსანხარი. ეს ამაღლებს ღარიბებს და გული, რომელიც ღმერთს ეძებს, გაცოცხლდება. უფალი ისმენს გაჭირვებულს და არ შეურაცხყოფს ტყვეს. ადიდონ იგი ცამ მიწამ, ზღვამ და ზღვაში არსებულმა ყველაფერმა. რადგან მხოლოდ ღმერთი გადაარჩენს სიონს და აღადგენს იუდას ქალაქებს. მისი მსახურთა ყველა შვილი დაიმკვიდრებს და მის მოყვარულნი დამკვიდრდებიან მათში. ფსალმუნი 69. უფალო, იჩქარე ჩემი ხსნა სწრაფად მომეშვი. სირცხვილი დაეფაროს მათ, ვინც ჩემს სიცოცხლეს ეძებს, სირცხვილი დაემართოს ყველას, ვინც ბოროტებას სჩადის. სასჯელი დაემართოს მათ, ვინც დამცინის. სიხარული კი მათ, ვინც შენ გეძებს თქვან შენს ხსნის მოყვარულებმა, ღმერთი ყოვლის შემძლეა. მაგრამ მე უძლური და გაჭირვებული ვარ სწრაფად მომეშვი ჩემს დახმარებაში. შენ ხარ ჩემი შემწე, ჩემი მხსნელი, უფალო, სწრაფად მოდი, ნუ დააყოვნებ. ფსალმუნი 70. უფალო, შენშია ჩემი ხსნა, ნუ შემწხვება. მიხსენი შენი სიმართლით ყური მომიფყარ, უფალო. იყავი ჩემი ხსნის კლდე, სადაც ნებისმიერ დროს შემიძლია თავშესაფარი ვიპოვო, შენ ხარ ჩემი კლდე და ციხესიმაგრე. მიხსენი ბოროტებისგან, ჩემი მჩაგვრელებისგან. მხოლოდ შენზე ვარ მონდობილი ბავშვობიდანვე შენ გენდობი. დაბადებიდანვე შენ იყავი ჩემი ერთადერთი იმედი, შენ გამომგლიჯე დედის მუცლიდან. ყოველთვის შენ გადიდებდი. სხვებისთვის სასწაული გავხდი, მაგრამ მხოლოდ შენ ხარ ჩემი ხსნა. შენ იქებით სავსე მაქვს ტუჩები, შენ სიდიადეს ყოველდღე ვგალობ. ნუ მიმატოვებ, როცა დაუბერდები, როცა ძალა გამომელია. ჩემი მტრები ისევ შეიკრიბნენ და მზაკრულ გეგმას აწყობენ. ღმერთმა მიატოვა იგი, ამბობენ ისინი, დროა სწრაფად მოუკლა, იგი შუამავალი არ ჰყავს. მომემართე, უფალო, და სწრაფად დამეხმარე. სირცხვილში დაიღუპონ ისინი, ვინც მაწყენინებდნენ და ჩემს სიკვდილს ნატრობდნენ. იმედით, უფალო, უსასრულოდ გაქებ შენ. მთელი დღე ჩემი ტუჩები შენს სიმართლეს და შენს დიდ საქმეებს აცხადებენ იმდენად ბევრს, რომ მათი დათვლა შეუძლებელია. მოვალ და შენს დიდ საქმეებს ვაუწყებ, ღმერთო ჩემო, და მხოლოდ შენს სიმართლეს ვაცხადებ. შენ ბავშვობიდანვე მასწავლიდი და მე ყოველთვის ყველას ვუყვებოდი შენს საოცრებებს. როცა გავჭაღარავდები, ნუ მიმატოვებ, სანამ შენზე მომავალ თაობებს არ ვეტყვი. შენ უბადლო ხარ. იმდენი რამ გააკეთე, რომ შენი სიკეთე ზეცამდე აღწევს. მწუხარება გამომიჩინე, მაგრამ ყოველთვის აღმიდგინე ძალა, საშინელი უფსკრულიდან გამომიყვანე. ნუ გეში მომეცი, განამტკიცე ჩემი პატივი. შენი ერთგულებისთვის, ღმერთო, არფაზე შენს ქებას ვიგალობ, ლირაზე შენს ქებას ვიტყვი, ისრაელის წმინდა უფალო. ჩემი ტუჩები სიხარულით ივსება, როცა შენს ქებას ვგალობ და ჩემი სული ხარობს შენს მიერ გადარჩენილი. ჩემი ენა დაუღალავად ყვება შენს საქმეებს და ის, ვინც ჩემს სწრაფ სიკვდილს ნატრობდა, შეურაცხყოფილი იქნება. ერთად ვილოცოთ. უფალო, ღმერთო ჩემო, ამ მომავალი ცუთი სიჩუმეში შენ მოგიხმობ. ჩუმად გელოდება ჩემი სული, რადგან მხოლოდ შენგან მოდის ჩემი ხსნა. შენ ხარ ჩემი კლდე და ხსნა, ჩემი ციხესიმაგრე, რომელშიც არ დავნებდები. როდესაც ჩემს გარშემო სამყარო მძვინვარებს, როგორც მძვინვარეს ზღვა და ადამიანები უსამართლობას გეგმავენ, მხოლოდ შენში ვპოულობ სიმშვიდეს, რადგან შენში ვამყარებ მთელ ჩემს იმედს. მასწავლე, უფალო, არასდროს დავეყრდნო ადამიანურ ამაოებას, სიმდიდრის ძალას ან სიამაყეს, რადგან ეს ყველაფერი მხოლოდ ქარის სუნთქვაა. შენს ხელშია სამართლიანობის სასწორი და მხოლოდ შენ ხარ ჩემი ჭეშმარიტი საყრდენი. ღმერთო, შენ ხარ ჩემი ღმერთი, გეძებ დროის დასაწყისიდანვე, წყურია ჩემი სული შენ, როგორც გამომშრალი მიწა ეძებს გრილტენიანობას. მახსოვ ხარ შენ ჩემს საწოლზე და ღამის მღვიძარების საათებში შენს გზებზე ვფიქრობ, რადგან შენ იყავი ჩემი დამხმარე, შენი ფრთების ჩრდილქვეშ. შენ გესმის ჩემი ვედრების ხმა, როცა გულის ტანჯვაში მოგიხმობ. ყური მომაპყარ, ღმერთო, და ისმინე ჩემი სიტყვები. მე ღარიბი და გაჭირვებული ვარ, მაგრამ უფალი ზრუნავს ჩემზე. შენ ხარ ჩემი შემწე და მხსნელი, ნუ დააყოვნებ შენს დახმარებას. შერცხვეს და უკან დაიხიონ ჩემი სულის მაძიებლებმა, ხოლო შენს მაძიებლებმა, უფალო, გაიხარონ და ილხინონ. უფალო, შენ განადიდე შენი წყალობა ჩემზე. შენ მიხსენი სასტიკი ბილიკებიდან და ძალა მომეცი ჩემს ნაბიჯებს.
შენი ქებით აივსოს პირი და მთელი დღე შენ სიდიადეს მღერი. შენ იყავი ჩემი თავშესაფარი, ჩემი სიბერიდან, ჩემი ციხესიმაგრე, სადაც ყოველთვის შემიძლია გაქცევა. ნუ მიმატოვებ, ღმერთო, ჩემს სიბერეში და ჩემი ძალის დაცემის დღეებში, არამედ განავრცე შენი ძალა ჩვენს ხალხს და ყველა მომავალ თაობას. დიდია შენი საქმეები, ღმერთო, და ვერავინ შეედრება შენ. შენ მიმიყვანე მრავალ გასაჭირში, მაგრამ გამაცოცხლე და აღმადგინე დედამიწის უფსკრულიდან. შენ ამიმაღლებ და ნუ გეშს მიგდებ ყველა მხრიდან. ამიტომ გაქებ შენ ფსალმუნითა და არფით, შენს ჭეშმარიტებას ვგალობ. გაიხარონ ჩემმა ბაგეებმა და ჩემმა სულმა, რომელიც შენ გამოისყიდე. უფალო, შენ იყავი ჩემი იმედი სიყრმიდანვე და მხოლოდ შენში ვპოულობ ჩემი სიცოცხლის სიხარულს უკუნისამდე. ამინ. ფსალმუნი 71. სოლომონისადმი. უფალო, დაეხმარე მეფეს, რომ იპოვოს სიბრძნე, როგორც შენი განკითხვები ასწავლე მეფეს შენი სიკეთე. განსაჯოს ხალხი სამართლიანობით, ყველა ღარიბი. თებმა სიმდიდრე მოუტანონ ხალხს და ბორცვებმა სამართალი. დაიცვას ღარიბები, მოეფეროს გაჭირებულ ბავშვებს და დაანდაბლოს ყველა მჩაგვრელი. იცოცხლოს მეფემ, სანამ მზე და მთვარე არსებობს, თაობიდან თაობამდე. იყოს როგორც წვიმა მოსავალ მინდვრებისთვის, როგორც აღმდგენი წვიმა სახნავ მიწაზე. მის დღეებში აყვავდეს სიმართლე, იყოს მშვიდობა, სანამ მთვარე არ გაქრება. და ზღვიდან ზღვამდე იმეფოს, ევფრატიდან დედამიწის კიდემდე. დაი მისი მტრები მის წინაშე დაიჩოქონ და მისმა ცილისმწამებლებმა მტვერი ლოკონ. კუნძულებისა და თარშიშის მეფეებმა ხარკი მოუტანონ, საბას მეფეებმა და არაბეთის მეფეებმა წვენი მიუტანონ. დაი დედამიწის ყველა მეფე მის წინაშე დაიჩოქოს, დაემორჩილოს მას ყველა ერი. იგი გადაარჩენს ღარიბებს, რომლებიც მღაღადებენ, რომლებსაც სხვა არავინ ჰყავთ დასახმარებლად, რადგან მეფეს აინტერესებს, როგორ ცხოვრობენ ღარიბები. ის იქნება კეთილი სუსტთა მიმართ, შეუმსუბუქებს მათ საჭიროებებს და არ დაუშვებს გაჭირებულთა სიკვდილს. დაიხსნას ისინი ძალადობისგან. იცოცხლოს დიდხანს, მიეცეს მას მთელი არაბეთის ოქრო და ხალხი ილოცოს მისთვის, აკურთხოს იგი ყოველდღე. უხვი იყოს მარცვლეული დედამიწაზე, ნაყოფი ლიბანის ტყეებივით მთებში და გამრავლდეს ხალხი, როგორც ბალახი მინდორში. იყავით მისი სახელი მარადიულად, როგორც მზე. და კურთხეულს უწოდებდნენ მას ხალხები, რადგან მასში პოულობენ კურთხევას. და ადიდოს უფალი ისრაელის ღმერთი, რომელიც სასწაულებს ახდენს. დიდებული იყოს მისი სახელი მარადიულად. აივსოს დედამიწა მისი დიდებით. ამინ, ამინ. ფსალმუნი 72. ღმერთი კეთილია ისრაელისთვის, მათთვის, ვისაც გული სუფთაა. მაგრამ კინაღამ დავეცი, კინაღამ ფეხი დავკარგე. დავინახე ბოროტების ფუფუნება, შურდა ამპარტავნების. ჯანმრთელობა მათგან სხივდება, მათ არ უწევთ სიცოცხლისთვის ბრძოლა. ისინი თავისუფლები არიან კაცობრიობის, საერთო ტვირთისგან არანაირი პრობლემა არ ამძიმებს მათ. სიამაყე მათი ხელსაბამია, მათი სამოსიკი სისასტიკე. მათ ყველაფერი აქვთ, რაც უყვართ, აკეთებენ იმას, რაც სურთ. ისინი სხვებზე ცუდად საუბრობენ, ყველაფერში ამაყები და ჯიუტები არიან, სხვებს თავისთვის იყენებენ. ისინი ისე ლაპარაკობენ, თითქოს სას მართავდნენ, ისე ლაპარაკობენ, თითქოს მთელ დედამიწას მართავდნენ. და ხალხი მათ მიჰყვება, აკეთებს ყველაფერს, რასაც ეუბნებიან. ისინი ამბობენ, უზენა ესმა არ იცის ჩვენი საქმეები. ბოროტები უდარდელები არიან, მაგრამ მათი სიმდიდრე იზრდება. რატომ შევინარჩუნე ჩემი გული სუფთად და ხელები უმანკოებით დავიბანე? მთელი დღე ვიტანჯები, ყოველ დილით სასჯელს ვიტან. მაგრამ თუ ასე ლაპარაკს გავაგრძელებდი, შენს ხალხს შეცდომაში შევიყვანებდი. ვცდილობდი გამეგო რა ხდებოდა, მაგრამ არ გამომივიდა, სანამ ღვთის ტაძარში არ მივედი, სადაც არ გავიგე, რა ემართებათ ბოროტ მოქმედებს. შენ მოლიპულ გზაზე დააყენე ისინი, შენ გაანადგურებ მათ. უბედურება მოულოდნელად დაატყდება თავს, განადგურება დაატყდება თავს ცოდვილებს, ისინი დაიღუპებიან არეულობაში. უფალო, ბოროტ მოქმედების საშინელ სიზმარს დაემსგავსებიან, რომელსაც გაღვიძებისთანავე ვივიწყებთ. როგორც კოშმარები ისინი გაქრებიან. როდესაც გული მწუხარე იყო, როცა სული მტანჯავდა, სულელი ვიყავი და ვერაფერს ვხვდებოდი, შენ, ღმერთო, სასტიკ მხეცვით მოგეპყრო. მაგრამ მე ყოველთვის შენთან ვარ, ღმერთო, შენ მიჭერ ჩემს მარჯვენას. შენ მიჩვენებ გზას შენი რჩევით და შემდეგ დიდებით მიმიღებ. და როცა შენთან ვარ, არაფერი მსურს დედამიწაზე. ჩემი ხორცი და გული შეიძლება დასუსტდეს, მაგრამ შენ ხარ ჩემი გულის ძალა, შენ ჩემთან ხარ ყველგან და ყოველთვის. ვინც შენგან შორს არის, მოკვდავია შენ გაანადგურებ მათ, ვინც შენს მიმართ ორგულია.
მაგრამ მე ღმერთთან ახლოს ვარ, რა კარგია ეს ჩემთვის. უფალი, ჩემი ბატონი, ჩემი თავშესაფარი გავხადე. მოვედი, რომ შენი საქმეები გიამბო. ფსალმუნი 73. რატომ მიგვატოვე, უფალო? რატომ აგზავნი რისხვას შენი ფარის ცხვრებზე? გაიხსენე ყველა, ვინც დიდი ხნის წინ იპოვე, გაიხსენე ტომი, რომელიც გადაარჩინე, გაიხსენე სიონი, სადაც ცხოვრობდი. გაიარე ამ მარადიულ ნანგრევებში, ღმერთო. მტერმა გაანადგურა ყველაფერი, რაც საწმინდარში იყო. მტრის საბრძოლო ძახილი გაისმა შენს ტაძარში. მათ იქ დარგეს თავიანთი დროშები ომში გამარჯვების ნიშნად. და მტრის ჯარისკაცებმა დაანგრიეს ტაძრის ზედა შესასვლელი, თითქოს ნაჯახებით ტყეს ჩეხავდნენ. ნაჯახებითა და საბრძოლო ნაჯახებით დაანგრიეს კედლები, შენი ტაძრის კვეთილი კედლები. დაწვეს შენი ტაძარი, მიწასთან გაასწორეს შენს პატივსაცემად აღმართული საწმინდარი. თქვეს, ჩვენ მთლიანად დავიმორჩილებთ მათ. და ცეცხლი წაუკიდეს ყველა ადგილს, სადაც ღმერთს ვეთაყვანებოდით. ჩვენთვის აღარ არსებობს ნიშნები, აღარ არსებობს წინასწარმეტყველები და არავინ იცის, რა ქნას. როდემდე დასცინიან და გმობენ შენი მტრები შენს სახელს. რატომ ასეთი სასჯელები? რატომ არ აღმართავ ხელს და არ ანადგურებ შენს მტრებს? მაგრამ ღმერთი, ჩემი მეფე, ყოველთვის არსებობდა და უძველეს დროშიც კი მან მოიტანა ხსნა. ბოლოს და ბოლოს შენ იყავი, ვინც შენი ძალით გაუგლიჯა ზღვის ურჩხულს მუცელი, შენ გაუტეხე დრაკონებს თავები ოკეანეში. ბოლოს და ბოლოს შენ მოკვეთე ლევიათანის თავი და მისი სხეული უდაბნოში გადააგდე მხეცებისთვის საკვებად. ბოლოს და ბოლოს შენ გამოკვეთე ნაკადულები და მდინარეები, შენ დააშრო ამოუწურავი მდინარეები. დღე და ღამე შენ გეკუთვნის, ბოლოს და ბოლოს შენ შექმენი მთვარე და მზე. ბოლოს და ბოლოს შენ დაადგინე საზღვრები ყველა მიწიერ არსებას, შენ შექმენი ზამთარი და ზაფხული. ამიტომ გაიხსენე, უფალო, როგორ დასცინოდა მტერი, როგორ დასცინოდნენ სულელები. ნუ ჩააბარებ მტრედს ურჩხულის კლანჭებს, ნუ დაივიწყებ სამუდამოდ შენს ხალხს, მწუხარებით სავსეს. ნუ დაივიწყებ აღთქმებს ყველა ბნელ კუთხეში ძალადობა დევს. ნუ შეურაცხყოფ დაჩაგრულებს ღარიბებმა და გაჭირებულებმა განადიდონ შენი სახელი. ახსდექი, ღმერთო, საბრძოლველად გაიხსენე, როგორ დასცინოდნენ დიდი ხნის განმავლობაში სულელები. და ნუ დაივიწყებ შენი მტრების ძახილს, ისინი ძალიან ხშირად გლანძღავდნენ. ფსალმუნი 74. უფალო, გაქებთ შენ, შენ უკვე ახლოს ხარ და ხალხი შენს დიდებულ საქმეებზე ლაპარაკობს. შენ ამბობ, დროს ავირჩევ, სამართლიან სამსჯავროს დავადგენ. დედამიწა და ყველა ადამიანი დაიმსხვრევა, დედამიწის სვეტებს კი განვამტკიცებ, სელა. ბეუბნები ბოროტებს, რომლებიც საკუთარი ძალაუფლებისა და მნიშვნელობის იმედით ცხოვრობენ, აღარ დაიკვეხნოთ და ამდაბლეთ თქვენი სიამაყე. დედამიწაზე არ არსებობს ძალა, რომელსაც შეუძლია ადამიანს მნიშვნელობა მიანიჭოს. ვინ დაამციროს, ვინ აამაღლოს უფალი გადაწყვეტს. მის ხელში ამდუღარე ღვინით სავსე თასი, რომელიც მწვანილებით არის გაჟღენთილი. ბოროტები დალევენ ამ თასს, ნალექის ჩათვლით. ჩემი სიტყვა მარადიული იქნება ისრაელის ღმერთს ვადიდებ. ღმერთი ამბობს, ბოროტებს ძალას წავართმევ და მართალნი იმეფებენ. ფსალმუნი 75. იუდას ხალხმა შეიცნო ღმერთი, მისი სახელი პატივსაცემია ისრაელში. მისი კარავი სალემშია, მისი სამყოფელი სიონშია. იქ მან დაამსხვრია მშვილდები და ისრები, დაამსხვრია ხმლები და ფარები და ყველაფერი, რაც ომისთვისაა საჭირო. სელა. უფალო, შენ ანათებ შუქით, შენ უძველეს მთებზე ძლიერი ხარ. მამაცმა მეომრებმა დაკარგეს მთელი ქონება, თითქოს ღრმად წინავთ, არავინ აღმართავს ხელს. არმიები ეტლებითა და ცხენებით ჩაეძინათ შენი რისხვის წყუდიათში. შენ საშინელი ხარ, უფალო, შენი რისხვის გამო ვერავინ დაგიდგება წინ. უფალი აღდგა განკითხვის სახელით და გამოაცხადა იგი. უფალმა დაიცვა მორჩილნი, გამოაცხადა თავისი გადაწყვეტილება და დედამიწა შიშით გაჩერდა. შენ გაქებენ ბოროტების დასასჯელად და გადარჩენილების განმტკიცებისთვის. დადეთ აღთქმა უფალ ღმერთს და შეასრულეთ ისინი. ყველა ხალხმა მიიტანოს ცხვენი შიშის მომგვრელისთვის. ის ამსხვრევს ძლიერ მმართველებს და დედამიწის მეფეები მისგან შიშობენ. ფსალმუნი 76. ღმერთს დახმარება ვთხოვე, შენ გევედრებოდი, ღმერთო. ისმინე, გევედრები. შენთან მოვდივარ ჩემი გასაჭირით, ღამით ხელებს ვშლი, მაგრამ ჩემი სული ვერ პოულობს ნუგეშს. ყველა ჩემი ფიქრი შენზეა, მაგრამ ძალა არ მაქვს, რომ ჩემი კვნესა შევიკავო, ჩემი სული დაღლილია. არ მომეცი ძილის უფლება, მინდოდა მეთქვა, მაგრამ ძალა არ მაქვს.
წარსულ დღეებზე ვფიქრობდი. ღამით ჩემი სიმღერები მახსენდებოდა და ჩემი სული კითხულობდა, განა სამუდამოდ მიმატოვა უფალმა, ნუ თუ თავისი სიკეთით დამიბრუნებს. განა მისი უსაზღვრო სიყვარული ჭეშმარიტად სამუდამოდ გავიდა, ნუ თუ ისევ მას მოусმენთ. განა მართლა დაივიწყა თავისი წყალობა, ნუ თუ დაავიწყდა თავისი თანაგრძნობა ჩვენს მიმართ. სელა. მაშინ გავიფიქრე, ეს არის ჩემი მწუხარება, ღმერთმა შეცვალა თავისი დამოკიდებულება ჩვენს მიმართ. არ დამავიწყდება უფლის საქმეები, უფლის ბოლოდროინდელი სასწაულები. ვიფიქრებ შენს საქმეებზე, ყველაფერზე, რაც შენ შექმენი. წმინდაა შენი გზა ვინ არის ღმერთებს შორის ისეთივე დიდი, როგორც ღმერთი. შენ უჩვენე ხალხს შენი ძლიერება, უფალო, რომელიც სასწაულებს ახდენს. შენი ძალით გადაარჩინე შენი ხალხი, იაკობისა და იოსების შთამომავლები. დაგინახეს წყლებმა, ღმერთო და შეშინდნენ ღრმა ოკეანე შიშისგან შეირყა. წყალი მძიმე ღრუბლებიდან ჩამოვარდა, ჭექა ქუხილია ავსოცა და შენი ცეცხლოვანი ისრები ყველაფერს ხრეთდნენ. ჭექა ქუხილი ისმოდა ქარიშხალში დედამიწა ელვისებურად აინთო და შეირყა. შენი გზა, უფალო, ზღვებს შორის სიღრმეებში იყო გადაჭიმული, მაგრამ კვალი არ დარჩენილა. მოსესა და აარონის ხელით შენ მიჰყავდი ხალხს ფარასავით. ფსალმუნი 77. მოусმინეთ ჩემს სწავლებას, ხალხო, მოусმინეთ ჩემს სიტყვებს. ჩემი ბაგეები გეტყვით იგავს, წარსული წლების ამბავს. მე გეტყვით იმას, რაც მამების სიტყვებიდან ვიცი. ნუ დავმალავთ ჩვენ შვილებს მომავალ თაობებს უამბოთ უფლის ყველა საქმე, მისი ძალა და მის მიერ მოხდენილი სასწაულები. მან დაადგინა კანონი იაკობისთვის, კანონი ისრაელისთვის, რომელიც მან ჩვენს წინაპრებს დაუტოვა, რათა ყველა შთამომავლობისთვის გადაეცათ. რათა მომავალმა თაობა მიცოდეს კანონი და დაუბადებლებმა, როდესაც მათი დრო მოვა, უამბონ მას თავიან შვილებს და ასე იქნება თაობიდან თაობამდე. მაშინ ღვთისრწმენა ადამიანებში შენარჩუნდება და მისი საქმეები არ დაივიწყება და ყველა დაემორჩილება მის მცნებებს. ისინი არ იქნებიან, როგორც მათი წინაპრები, ჯიუტი, ურჩი თაობა, რომლის გულიც არ იყო ღმერთთან და რომელთა სულიც არ იყო მისი ერთგული. ეფრემის ძენი გაიქცნენ ბრძოლის ველიდან, სრულად შეიარაღებულები, შვილდმსროლელებით. მათ არ შეასრულეს ღვთისმცნებები, მათ არ სურდათ მისი კანონებით ცხოვრება. მათ დაივიწყეს მისი საქმეები, მის მიერ მოხდენილი სასწაულები. ეგვიპტის მიწაზე, ზუანში, ღმერთმა მათ სასწაულები აჩვენა. მან გაყო წითელი ზღვა, წარღვნა მოავლინა მასში და წყლები კედლებივით იდგა. დღისით უფალი ღრუბლით მიუძღოდა მათ, ღამით კი ცეცხლით უჩვენებდა გზას. უდაბნოში უფალმა კლდე გახეთქა და წყალი, როგორც ზღვიდან უხვად მისცა. მან კლდეებიდან წყალი მდინარესავით გადმოღვარა. მაგრამ ხალხი უდაბნოში განაგრძობდა თავისი ღმერთის წინააღმდეგ ცოდვას და ღვთის ძალის გამოცდისას, მათ თავიანთი სურვილების შესაბამისი საკვები ითხოვეს. ისინი ბედავდნენ ღმერთზე წუწუნს, შეუძლია ღმერთს სუფრის გაშლა უდაბნოში. როდესაც მან კლდე გახეთქა, ყველასთვის უხვად იყო წყალი, მაგრამ შეძლებს ღმერთი თავისი ხალხის ხორცით გამოკვებას უდაბნოში. უფალმა გაიგო მათი ხმა და ცეცხლი აინთო იაკობის წინააღმდეგ რისხვა აღიძრა ისრაელის წინააღმდეგ, რადგან მათ არ სწამდათ ღმერთის და არ სჯეროდათ მისი ხსნის. შემდეგ უფალმა ბრძანა ცის კარიბჭის გაღება და მანანა ავსო ხალხი, ზეციური მარცვლეულის ნაწილი ასესხა. და ხალხმა შეჭამა ეს ანგელოზური პური, მან მისცა მათ იმდენი, რამდენიც შეეძლოთ ეჭამათ. თავისი ძალით მან მოიხმო აღმოსავლეთის და სამხრეთის ქარი და გაგზავნა ფრინველთა ღრუბლები, რომლებმაც მთელიცა დაბნელეს. და ფრინველები დაეშნენ მათ კაროებში, მათ სავალალო საცხოვრებლებში. მათ იმდენი შეჭამეს, რადგან მან მისცა მათ ის, რაც ითხოვეს. მაგრამ სანამ ჭამას დაასრულებდნენ, ღმერთი განრისხდა მათზე და მოკლა ისრაელის ყველაზე მტკიცე, უმცროსი ვაჟები. მაგრამ ისინი განაგრძობდნენ ცოდვაში ცხოვრებას და არ სჯეროდათ უფლის სასწაულების. და მან აავსო მათი წლები შიშით და მათი დღეები ამაოდ დასრულდა. როდესაც უფალმა დასაჯა ზოგიერთი მათგანი, დანარჩენები მისკენ მიმართეს და გაიქცნენ. მათ გაიხსენეს, რომ უფალი იყო მათი კლდე, რომ უზენაესი ღმერთი იყო მათი მხსნელი. მათი ტუჩები მასე ამაყებოდა და მათ ცოდვილ ენებზე ტყუილი იმალებოდა. მათი გული ღმერთთან არ იყო, ისინი არ უსმენდნენ მის მცნებებს. მაგრამ ღმერთი მოწყალე იყო და აპატიებდა მათ წარსულ ცოდვებს არ სჯიდა მათ. განრისხების თავიდან ასაცილებლად უფალი არაერთხელ ამსუბუქებდა თავის რისხვას. მას ახსოვდა, რომ ისინი უბრალოდ ადამიანები იყვნენ, როგორც ქარი, რომლებიც არ ბრუნდებიან. რამდენჯერ უდაბნოში არ ემორჩილებოდნენ მას და მწუხარებაში აგდებდნენ. მათ ისევ და ისევ გამოსცადეს ღმერთი, აწუხებდნენ წმინდა ისრაელს.
მათ დაავიწყდათ მისი ძლიერება, როდესაც მან მათი სიცოცხლე მტრებისგან იხსნა. მათ დაავიწყდათ სასწაულები, რომლებიც უფალმა აჩვენა მათ ცვანის ქვეყანაში, ეგვიპტეში. მან მათი მდინარეების სისხლად აქცია, რათა არ დაელიათ. მან ბუზების გუნდები გაგზავნა მათ შესაჭმელად და ხარბი ბაყაყები მათ გასანადგურებლად. მან მუხლუხოები გაგზავნა მათში და მარცვლეულის ყანები კალიებს მისცა. მან ვენახები სეტყვით გაანადგურა და ყველა ხე წყალდიდობით გაანადგურა. მათ საქონელს სეტყვით გაჩეხა, მათ ფარას კიელვით. მან გამოავლინა თავისი რისხვა და მრისხანება და გაგზავნა დამსჯელი ანგელოზები. მან იპოვა თავისი რისხვის გამოსახსნელად არავინ დაინდო სიკვდილისგან. უფალმა მოკლა ეგვიპტის პირმშოები, პირმშო ქამიც კი. მან წაიყვანა ხალხი უდაბნოში, როგორც ცხრის ფარას წაუძღვებიან. მან წაიყვანა ისინი უსაფრთხო გზებით, მათი მტრები დარჩნენ წითელ ზღვაში. მან მიიყვანა ისინი წმინდა მიწაზე, მთებში, რომლებიც მისმა მარჯვენამ მოიპოვა. უფალმა განდევნა უცხო ტომები, მისცა მათ მიწა მემკვიდრეობით და ისრაელის ტომი დაასახლა მათ სახლებში. მაგრამ მათ კვლავ გამოსცადეს ღმერთი, კვლავ უბულებელ ყვეს მისი მცნებები. ისინი კვლავ განუდგნენ ღმერთს, ისევე როგორც მათი მამები აჯანყდნენ მის წინააღმდეგ, მშვილდებივით მოიღუნენ. ისინი კვლავ განარისხეს იგი და, თავიანთი კერპების თაყვანისცემით, კვლავ გააღვივეს მისი შური. მათი მოსმენით, ღმერთი აღივსო რისხვით და მიატოვა ისრაელის ხალხი. ღმერთმა დატოვა შილოს კარავი, სადაც ის ხალხში ცხოვრობდა. მან ტყვედ ჩააგდო თავისი ხალხი და თავისი დიდება მტერს გადასცა. მან თავისი ხალხი მახვილს გადასცა, რადგან მათ კვლავ რისხვაში ჩააგდეს იგი. ქალწულები არ მღეროდნენ საქორწილო ლექსებს, რადგან მან საქმროები ცეცხლს გადასცა. მახვილმა მოკლა მღვდლები, მაგრამ ქვრივები არ გლოვობდნენ მათ, როგორც ჩვეულებისამებრ. მაგრამ როგორც მთვრალი ძილისგან დათრგუნული ჯარისკაცი, უფალი აღდგა და გაიღვიძა. მან სამუდამოდ გაფანტა და შეურაცხო მარადიული მტრები. უფალმა უარყო იოსების კარვები, ეფრემის ოჯახი არ მიიღო? უფალმა აირჩია იუდას ტომი, მან აირჩია სიონის მთა თავის საყვარელად. მაღლა ააშენა თავისი ტაძარი, სამუდამოდ სანამ დედამიწა არსებობს. უფალმა აირჩია დავითი და აიღო იგი ცხრის ფარიდან. მან აიღო დავითი ფარიდან, რათა ამიერიდან წამსავდა იაკობის ხალხს, ისრაელის ხალხს ღვთის მემკვიდრეობას. და ბრძენი ხელებით, სუფთა გულით, დავითი მიუძღოდა ხალხს. ფსალმუნი 78. უფალო, უცხოებმა დაიპყრეს შენი წმინდა მიწა, დაანგრიეს შენი წმინდა ტაძარი და იერუსალიმი ნანგრევებად დატოვეს. შენი მსახურების ცხედრები ფრინველებს მისცეს შესაჭმელად და შენი წმინდანების ხორცი ველურ მხეცებს. სისხლი მდინარესავით მოედინებოდა იერუსალიმში და არავინაა ხალხის დამარხვისთვის. ჩვენი მეზობლები ბოროტები არიან და ჩვენს გარშემო ყველა დასცინის და გვაგინებს. როდემდე გაგრძელდება შენი რისხვა, უფალო? ნუ თუ შენი შური სამუდამოდ იწვის. უფალო, შენი რისხვა ნებაყოფლობით მიმართე იმ ხალხებს, რომლებიც არ გცნობენ, იმ სამეფოებს, რომელთა სახელი უცნობია. მათ შთანთქეს იაკობი და გააპარტახეს მისი მიწა. ნუ დაგვრჩი ჩვენი მამების სოდვების გამო და სწრაფად გამოავლინე შენი წყალობა. ჩვენ უკვე გამოვიფიტეთ შენს გარეშე. შენი სახელის დიდებისთვის დაგვეხმარე, ჩვენო მხსნელო, ღმერთო, გვიხსენი და მოგვიტევე ჩვენი ცოდვები. ნუ იკითხავენ ხალხები, სად არის მათი ღმერთი? დაინახოს ჩვენმა თვალებმა, როგორც ჭიხალხებს შენი მსახურების მკვლელობისთვის. ისმინე პატიმრების გოდება და შენი ძალით იხსენი ყველა, ვინც სიკვდილს უახლოვდება. შვიდმაგად მიუძღე შენს მეზობლებს შენს მიმართ შეურაცხყოფისთვის. ჩვენ, შენი ხალხი, შენი ფარის ცხვრები, თაობიდან თაობაში ვიმეორებთ შენს ქებას. ფსალმუნი 79. ისმინე ჩვენ, ისრაელის მწყემსო, შენ წარმართავ იოსების სამწყსოს, ქერუბიმებზე მჯდომარე ნება მოგვეცი, ვიხილოთ შენი. გამოეცხადე ეფრემს, მონასეს, ბენიამის ნება მოგვეცი, ვიხილოთ შენი ძალა ჩვენს ხსნაში. უფალო, გაგვაცოცხლე, გაანათე შენი სახე და მივხვდებით, რომ გადავრჩებით. უფალო, ყოვლის შემძლეო, როდის შეისმენ ჩვენს ლოცვას? რამდენ ხანს გაგრძელდება შენი რისხვა? შენ დაასველე შენი ხალხი ცრემლებით, დაასველე მათ ცრემლების მთელი თასი. ჩვენ გავხდით მეზობლებს შორის შუulis წყარო და მტერი იცინის. უფალო, გაგვაცოცხლე, გაანათე შენი სახე და მივხვდებით, რომ გადავრჩებით. შენ მოიტანე ვაზი ეგვიპტიდან, განდევნე ერები და დარგე ვაზი. გაწმინდე მიწა ვენახისთვის, მან ფესვები გაიდგა და აავსო დედამიწა. მან დაფარა მთის ფერდობები, შემოხვეული ძლიერ კედრებზე.
შენი ვენახი ხმელთაშუა ზღვამდე იყო გადაჭიმული, მისი ყლორტები ეფრატამდე აღწევდა. რატომ დაანგრია ვენახის გარშემო კედლები, რომ ყველა მოგზაურს ყურძენი დაეკრიფა? ველური ღორები თელავენ შენს ვენახს, მინდვრის თაგვები გლეჯენ ფოთლებს. დაგვიბრუნდი, უფალო ყოვლისშემძლე, დაიცავი შენი ვენახი და ფესვები, რომლებიც დარგე და ყლორტები, რომლებიც შენთვის გამოზარდე. შენი ვენახი, უფალო, დაიცვა შენი ხალხი შენი რისხვის ცეცხლმა დაღუპა. დაადე ხელი, ღმერთო, მას, ვინც შენს მარჯვნივაა, დაადე ხელი მას, ვინც გააძლიერე. ამიერიდან ჩვენ არ მიგატოვებთ გვიხსენი და თაყვანს ვცემთ შენს სახელს. უფალო, ღმერთო ყოვლისშემძლე, აღადგინე ჩვენ. გაანათე შენი სახე და ვიცოდეთ, რომ გადავრჩებით. ფსალმუნი 80. იხარეთ, უგალობეთ ჩვენი ძლიერების ღმერთს, სიხარულით შესახეთ იაკობის ღმერთს. დაიწყეთ მუსიკის შექმნა და დაირის დაკვრა, დაუკარით ლირასა და არფაზე. ჩაბერეთ ვერძის საყვერს ახალმთვარეობისას და სავსემთვარეობისას, სანამ დღესასწაული გრძელდება. ეს არის ისრაელის კანონი, ასე უბრძანა ღმერთმა იაკობს. ასე უბრძანა ღმერთმა იოსებს, როდესაც ეგვიპტიდან წაიყვანა, სადაც მათ ენა ესმოდათ, რომელიც არ ესმოდათ. უფალმა თქვა, მოვიხსენი შენი ტვირთი, გავათავისუფლე შენი ხელები ტვირთისგან. გაჭირვებაში მომიხმეთ და მე მოგეცით ხსნა. გიპასუხეთ ქარიშხლის ღრუბლიდან და გამოგცადეთ მერიბას წყლებით. სელა. გეტყვით თქვენ, ჩემო ხალხო, მისმინეთ. ნეტავ მომისმინოთ, ისრაელის ხალხო. ნუ სცემთ თაყვანს უცხო ღმერთებს, ნუ თაყვანს სცემთ უცხო ღმერთებს. მე ვარ უფალი, შენი ღმერთი, რომელმაც გამოგიყვანეთ ეგვიპტიდან. გააღე შენი პირი, ისრაელ, და მე ავავსებ მას. მაგრამ ისრაელის ხალხმა არ მოусმინა, არ ისმინა, ჩემი ხალხი არ მემორჩილებოდა. და მე მივეცი მათ საშუალება, ეკეთებინათ ყველაფერი, რაც მათ ჯიუტ გულს სურდა. ისრაელი აკეთებდა იმას, რაც სურდათ. ნეტავ ხალხს მოესმინა ჩემთვის, ნეტავ ისრაელი ეცხოვრა ჩემი მცნებებით, მაშინ მივმართავდი ჩემს ხელს ისრაელის მტრების წინააღმდეგ და გავანადგურებდი მათ. უფლის მტერი სამუდამოდ დაისჯებოდა და შიშისგან კანკალებდა. საუკეთესო პურით გაჭმევდი და კლდის თაფლი ამოუწურავი იქნებოდა შენთვის. ერთად ვილოცოთ. უფალო, ღმერთო ჩემო, შენ გენდობი ჩემს ბედს და ლოცვით ვუმზერ შენს უსაზღრო წყალობას. შენ ხარ მართალი მსაჯული, რომელიც მშვიდობას ანიჭებს შენს ხალხს. შენ ხარ ის, ვინც იცავს ღარიბებს და იხსნის დაჩაგრულებს ბოროტების ხელიდან. აკურთხე, უფალო, ისინი, ვინც მართავენ ქვეყანას, მიეცი მათ სიბრძნე, რათა სამართლიანად განსაჯონ და დაიცვან სუსტნი, როგორც წვიმარ წყავს გამომშრალ მიწას. ზოგჯერ გული მიწუხს ბოროტების კეთილდღეობით და ვეკითხები ჩემს თავს, რატომ უნდა შევინარჩუნო სიწმინდე, როცა ამდენი ბოროტებაა ჩემს გარშემო. მაგრამ როდესაც შენს საკურთხეველში შევდივარ, მესმის მათი დასასრული. რადგან შენ ხარ ჩემი უფალი, ჩემი წილი და ჩემი ძალა. მაშინაც კი, თუ ჩემი ხორცი და გული დამცხრება, შენ ხარ ჩემი გულის ღმერთი და შენ იქნები ჩემი წილი სამუდამოდ. ღმერთო, რატომ თითქოს დაგავიწყდა შენი სამწყსო? გაიხსენე შენი კრებული, რომელიც დიდი ხნის წინ დააარსე. შეხედე შენს საკურთხეველს, რომელიც შენმა მტრებმა შებილწეს და გაანადგურეს. მაგრამ მე მახსოვს შენი დიდი საქმეები, როგორ მოიმოქმედე ხსნა დედამიწის შუაგულში, როგორ გაყავი ზღვა და როგორ წაიყვანე შენი ხალხი უდაბნოში, როგორც მწყემს იმიხყავს თავის ცხვარს. შენ ხარ ღმერთი, რომელიც სასწაულებს ახდენს შენ უჩვენე, შენი ძალა ერებს. შენ ხარ ის, ვინც დაამსხვრია დრაკონების თავები და მიაწოდე საკვები შენს ხალხს. უფალო, ვაღიარებთ შენს წინაშე, შევცოდეთ, ჩავიდინეთ უსამართლობა, არ დავიცავით შენი აღთქმა. ღმერთო, ნუ გაიხსენებ ჩვენს წარსულ ცოდვებს, არამედ იჩქარე ჩვენს დახმარებაზე, რადგან ძლიერ დაღლილები ვართ. შენი სახელის დიდებისთვის გვიხსენი და მოგვიტევე ჩვენი ცოდვები. ჩვენ ვართ შენი ხალხი, შენი საძოვრის ცხვარი და უკუნისამდე გაქებთ შენ. შეხედე ისრაელის მწყემსო, რომელიც იოსებს ფარასავით მიჰყავხარ. გაგვხადე და შენს სახელს მოუხმოთ. ცაბაოთ ღმერთო, აღადგინე ჩვენ, გაანათე შენი სახე და გადავრჩებით. ნუ მოგშორდებით, არამედ გაგვაძლიერებ შენი ძალით. ჩემი პირის სიტყვები და ჩემი გულის რახვები იყოს მისაღები შენს წინაშე, უფალო, ჩემო კლდეო და ჩემო გამომსყიდველო. უკუნისამდე ვუგალობ შენს წყალობას და თაობიდან თაობაში ვაუწყებ შენს ჭეშმარიტებას. გმადლობ შენ, რომ მისმენ და არასდროს მიატოვებ შენს სახის მაძიებლებს. ამინ. ფსალმუნი 81. უფალი ღმერთებს შორის აღდგა და მათი შეკრების წინაშე თავისი განაჩენი გამოუცხადა, როდემდე უნდა განიკითხო უსამართლოდ.
როდემდე უნდა დაუშვა ბოროტების დასჯისგან თავის დაღწევა? სელა. იხსენი სუსტნი, დაიფარე ობლებით, დაიცავით გაჭირვებულთა უფლებები. დაიცავი გაჭირვებული, იხსენი სუსტნი ბოროტების ხელიდან. მათ არაფერი იციან და არაფერი ესმით. სიბნელეში დახეტიალობენ, მიწა კანკალებს მათ ფეხქვეშ. გეუბნებით, თქვენ ღმერთები ხართ, უზენაესის შვილები ხართ. მაგრამ მოკვდებით როგორც უბრალო ადამიანები, თქვენი წილი დედამიწის მთავრების წილივითაა. ახსდექი, უფალო, ახსდექი და განსაჯე მთელი დედამიწა, რადგან შენ მეფობ ყველა ერზე. ფსალმუნი 82. ნუ იქნები ასე მშვიდი და ნუ დადუმდები, უფალო. აჰა, შენი მტრები მოძრაობენ და თავს მაღლას წევენ. შენმა მტრებმა მზაკრული გეგმა განიზრახეს შენი ხალხის წინააღმდეგ და მათ წინააღმდეგ, ვისაც შენ იცავ. თქოს, მოდი გავანადგუროთ ეს ერი, რათა არავინ გაიხსენოს ისრაელი. შეიკრიბნენ და შენს წინააღმდეგ კავშირი შექმნეს. ესენი არიან ისინი, ვინც ჩვენს წინააღმდეგ შეიკრიბნენ საბრძოლველად: ედომი, ისმაელიტები, მოაბი და აგარიანთა შთამომავლები, გიალი, ამონი და ამალეკი, ფილისტიმელები ტვიროსის მკვიდრებთან ერთად. ასურეთი შეუერთდა მათ. მათ ლოტის შთამომავლებს ძალა მისცეს. სელა. უფალო, მოექეცი მათ ყველას, როგორც მიდიანს მოექეცი მათ, როგორც სისერას და იავინს მოექეცი კიშონის მდინარის ნაპირებზე. ისინი დახოცეს ენდორში, მათი სხეულები კომპოსტად იქცა. როგორც ზეებს და ორებს, მოექეცი მათ მთავრებს, მიეცი მათ მთავრებს ზებახისა და ცალმუნას ბედი, რომლებმაც თქვეს, ჩვენ დავიკავებთ ღვთის ყველა საძოვარს. გახადე ისინი, როგორც თივის ბალახი, როგორც ნამჯა, რომელსაც ქარი წაიღებს. როგორც ცეცხლი შთანთქავს ტყეებს, როგორც ალი შთანთქავს მთებს, ასევე დაედევნენ მტერს, დაე, შეშინდნენ ქარიშხლისგან. სირცხვილი დაეფაროს მათ სახეებს, რათა შესწახონ შენ, უფალო. დაე, ისინი სამუდამოდ შიშსა და სირცხვილში იყვნენ და დაიღუპონ. და საბოლოოდ იცოდნენ, უფალო, რომ მხოლოდ შენ ხარ უზენაესი დედამიწაზე. ფსალმუნი 83. უფალო, ყოვლისშემძლეო, მშვენიერია შენი სამყოფელი. გული ჩემი უფლის ტაძარს ნატრობს. გული ჩემი და ხორცი ჩემი სიხარულით მღერიან ცოცხალ ღმერთს. ბეღურაც კი პოულობს თავის სამყოფელს და მერცხალიც პოულობს ბუდეს, სადაც თავის ნაშიერებს გამოჩეკავს შენს სამსხვერპლოსთან, უფალო ყოვლისშემძლეო, ჩემო მეფეო და ღმერთო ჩემო. ნეტარ არს, ვინც შენს სახლში ცხოვრობს, ის ყოველთვის გაქებს შენ. სელა. ნეტარ არს, ვისი გულით შენს გზას ირჩევს, ვისი ძალაც შენშია. გადიან ცრემლების ხეობაში, ღმერთი გაზაფხულად აქცევს მას, შემოდგომის წვიმა წყლის გუბედებად ცვივა. და ისინი უფრო და უფრო ძლიერდებიან და იხილავენ ღმერთთა ღმერთს სიონში. უფალო ყოვლისშემძლეო, ისმინე ჩემი ლოცვა, ისმინე, იაკობის ღმერთო. სელა. შეხედე ჩვენს ფარს, უფალო, და შეიწყალე შენს რჩეულ მეფეს. ერთი დღე შენს ეზოში უკეთესია, ვიდრე 1000 დღე სხვაში შენი სახლის კარიბჭესთან დგომა უკეთესია, ვიდრე ცოდვილის სახლში ცხოვრება. უფალი, ჩვენი ღმერთი, ჩვენი ფარი და მზია. ის გვადიდებს თავის წყალობას და არაფერს აკლებს მათ, ვინც უმციკლოდ დადის ცხოვრებაში. უფალო ყოვლისშემძლეო, ნეტარ არიან ისინი, ვინც გწამენ შენი. ფსალმუნი 84. უფალო, შენ კეთილი იყავი შენი ქვეყნის მიმართ. შენ დააბრუნე იაკობის ხალხი ტყვეობიდან, დააბრუნე შორეულ ქვეყნებში მტანჯველნი. შენ მიერ არის მიტევებული შენი ხალხის ცოდვებით, დაფარულია მათი ყველა დანაშაული. შენ დაამშვიდე შენი რისხვა და ჩააქრო შენი მძვინვარე რისხვა. ჩვენო მხსნელო, ღმერთო, მიგვიღე და აღარ დაგმორჩილო შენს რისხვას. ნუ თუ შენი რისხვა სამუდამოდ გაგრძელდება. ისევ გაგვახარე, მოგვეცი სიცოცხლე. გვაჩვენე შენი დაუსრულებელი სიყვარული და გვიხსენი. მე მოვისმენ, რა სიტყვის ღმერთი უფალი, ის მშვიდობას მისცემს თავის ხალხს, ყველას, ვინც მისი ერთგული იყო, თუ ისინი კვლავ არ დაუბრუნდებიან თავიანთ უსამართლო გზებს. ხსნა ახლოსაა მათთვის, ვინც მას სწამს და მალე მისი დიდება დაივანებს ადამიანებში. სიყვარული და რწმენა, სიმართლე და მშვიდობა ერთმანეთს კოცნით მიესალმებიან. ჭეშმარიტება აღმოცენდება დედამიწიდან და სიკეთე ციდან გადმოიხედავს. უფალი სიკეთეს მოგცემს, დედამიწას კი უხმოსავალს. და სიმართლე ივლის მის წინაშე, განამზადებს მის გზას. ფსალმუნი 85. დავითის ლოცვა. უფალო, მომისმინე, შეისმინე ჩემი ლოცვა, რადგან ღარიბი და გაჭირვებული ვარ. დაიცავი ჩემი სიცოცხლე, უფალო, შენ მიძღვნი იგი. შენ ხარ ჩემი უფალი, მიეცი ხსნა შენს მსახურს, შენზე ვარ მონდობილი.
უფალო, შემიწყალე მე, მთელი დღე შენსკენ ვიძახი. მომეცი სიხარული, რადგან შენი მსახური ვარ, შენსკენ აღვამაღლებ ჩემს სულს. შენ კეთილი და მოწყალე ხარ, შენს სიყვარულს აძლევ მათ, ვინც შენსკენ იძახის. ისმინე ჩემი ძახილი, ისმინე ჩემი ლოცვა. გაჭირვების ჟამს შენსკენ ვიძახი და ვიცი, რომ შენს პასუხს მოვისმენ. ღმერთებს შორის არავინაა შენი მსგავსი და შენი საქმეები შეუდარებელია. შენთან, უფალო, ყველა ერი მოვათაყვანისცემით და განადიდებს შენს სახელს. შენ, უფალო, დიდი ხარ, შენი საქმეები საოცარია. შენ ხარ ერთადერთი ღმერთი, უფალო. სურს ვისწავლო შენი გზა, მივიდე შენს ჭეშმარიტებამდე. მომეცი უნარი, რომ გიყვარდე წრფელი გულით. მთელი გულით გაქებ შენ, უფალო, და მარადიულად განვადიდებ შენს სახელს. ისეთი დიდია შენი სიყვარული, რომ მიხსენი მკვდრების სამეფოდან. ღმერთო, ამ პარტავნები მესხმიან თავს და ხარბები ჩემს სიცოცხლეს ეტრფიან. ისინი არ გცემენ პატივს. მაგრამ შენ, უფალო, კეთილი და მოწყალე ხარ, სავსე მოთმინებითა და სიყვარულით. იყავი მოწყალე, მომიხედე, მომეცი მე, შენს მსახურს, შენი უფლის ძალა და მიხსენი. მომეცი ნიშანი, რომ მომისმინე, რათა ყველა ჩემი მტერი იმედგაცრუებული დარჩეს, რადგან იციან, რომ შენ მომისმინე და შენ დამეხმარები. ფსალმუნი 86. მან ააშენა თავისი ტაძარი წმინდა მთაზე. უფალს უყვარს სიონის კარიბჭეები იაკობის ყველა საცხოვრებელზე მეტად. ღვთის ქალაქო, შენზე დიდებულად საუბრობენ. უფალს აქვს თავისი ხალხის აღწერა. ისინი ცხოვრობენ ეგვიპტეში, ბაბილონში, ზოგი ფილისტიმელია, ზოგი კი ეთიოპიიდან და ტვიროსიდანაა. ღმერთმა იცის ყველა, ვინც სიონში დაიბადა, ყოვლისშემძლემ ააშენა ეს ქალაქი. უფალს აქვს სიონში დაბადებულთა აღწერა, მან იცის, სად დაიბადა თითოეული. სელა. იერუსალიმის ხალხი ცეკვავს და მღერის და ამბობს, ღმერთო, შენ ჩვენთვის წყლის წყაროსავით ხარ. ფსალმუნი 87. ჩემო მხსნელო, უფალო, დღე და ღამე შენ მოგიხმობ. მომისმინე, როცა შენ მოგიხმობ ყური მომპყარი. ტკივილი მეუფლება ჩემს სულს, სიცოცხლე საფლავის პირასაა. მე უკვე მკვდრებს შორის ვარ აღრიცხული ყველათვლის, რომ სიცოცხლისთვის უსუსური ვარ. მეძებეთ მკვდრებს შორის. შენგან დავიწყებული და შენგან მოწყვეტილი, შენი მზრუნველობისგან მოკლებული, ახლა მკვდრებს შორის ვცხოვრობ. მკვდრებს შორის მიმატოვე, მკვდრების ქვეყანაში გამგზავნე. შენმა რისხვამ დამამძიმა, შენი ტალღებით დამამარცხე. სელა. ჩემმა მეგობრებმა მიმატოვეს, ყველასთვის საშინელებად მაქციე, სახლში ვარ გამოკეტილი, ვერ გავეკეცი. თვალები ცრემლებით მტკივა. უფალო, შენსკენ ვღაღადებ და ხელები შენსკენ მაქვს აღმართული. შენი საოცრებები მკვდრებისთვისაა და მკვდრები გაქებენ. სელა. განა მკვდრები შენს სიყვარულს აცხადებენ. მკვდრები მკვდრებს არ ლაპარაკობენ შენს სიყვარულზე. დავიწყებულთა სამყაროში მკვდრები შენს სიკეთეზე არ საუბრობენ, მკვდრებს არ შეუძლიათ შენი საოცრებების დანახვა. უფალო, შენს დახმარებას გთხოვ, ყოველ გათენებაზე შენსკენ აღვავლენ ჩემს ლოცვას. რატომ განმეშორე? რატომ მალავსახეს? ახალგაზრდობიდან მოყოლებული სიკვდილთან ახლოს ვიყავი, უძლური, შენი რისხვისგან ვიტანჯებოდი. შენ, უფალო, გაბრაზებული ხარ ჩემზე და შენი სასჯელი სასიკვდილოა. მე მის გარშემო ვარ, როგორც წყალდიდობა, მთლიანად მის მიერ ვარ შთანთქმული. შენ წამართვე ყველა ჩემი მეგობარი და საყვარელი, ჩემი უკანასკნელი ახლო მეგობარი სიბნელია. ფსალმუნი 88. მე ყოველთვის ვიმღერებ უფლის დიდ სიყვარულზე, ჩემი ტუჩები იმღერებს შენს სიმართლეს, თაობიდან თაობას გადასცემს მას. ვადასტურებ შენი სიყვარული ურყევია, შენი ერთგულებაც ასაღწევს. შენ თქვი, შევდე აღთქმა ჩემს რჩეულ მეფესთან, შევფიცე ჩემს მსახურ დავითს. შენი შთამომავლობა უკუნისამდე გაგრძელდება, შენი ტახტი ყველა თაობაში იქნება. სელა. ცა აქებს შენს საოცრებებს, უფალო, ისინი აქებენ შენს ერთგულებას ზეციურ საბჭოში. ვინ შეედრება უფალს ცაში? ზეციური ქმნილებების შორის ვინ არის უფლის მსგავსი? წმინდანებს ეშინიათ ღმერთის ყველა, ვინც მასთან ახლოსაა, ეშინია ღმერთის და თაყვანს სცემს მას. ვინ შეედრება შენ, უფალო, ყოვლის შემძლე ღმერთო? ჩვენ ვენდობით შენს ერთგულებას. შენ ბრძანებს ზღვებს, როდესაც ტალღები ამაღლდება, შენ აწყნარებ მათ. შენ დაამარცხე რახაბი, შენ გაფანტე მტერი შენი ძლიერი ხელით. შენიაცა და შენია დედამიწა, შენ შექმენი ყველაფერი, რაც მასშია. შენ შექმენი ჩრდილოეთი და სამხრეთი.
თაბორი და ჰერმონი ადიდებენ შენს სახელს. ძლიერია შენი მკლავი, ძლევამოსილია შენი ხელი, ამაღლებულია შენი მარჯვენა. შენი ტახტის საფუძველია სამართალი და ჭეშმარიტება. სიყვარული და რწმენა შენს წინ მიიწევს. ნეტარ არიან ისინი, ვისაც უკვე შეუძლია შენი მოკითხვა, ვინც შენი პირის ნათელში ცხოვრობს, უფალო. ისინი ხარობენ შენი სახელით მთელი დღე, შენი სიმართლით ამაღლებულნი არიან. რადგან შენ ხარ მათი ძალა და დიდება და შენით ვართ გამარჯვებულები. ჭეშმარიტად უფალი ჩვენი ფარია, ისრაელის წმინდა ჩვენი მეფეა. ერთხელ ხილვაში შენ უთხარი შენს მორწმუნეებს, მე ვაჩუქე ეს მეომარი ძალით, ავამაღლე ეს ყმაწვილი ბრბოზე. მე ვიპოვე ჩემი მსახური დავით ის ცხეიგი ჩემი წმინდა ზეთით. ჩემი მარჯვენა აძლევს მას ძალას, ჩემი ხელია მისი საყრდენი. მტერი ვერ გაიმარჯვებს მასზე, ბოროტნი არ დაჩაგრავენ მას. მის მტრებს მის წინაშე დავამხობ, მის მოწინააღმდეგეებს გავანადგურებ. ჩემი ერთგულება და სიყვარული მასთან დარჩება და ის გაიმარჯვებს ჩემი სახელით. მის ხელს ზღვაზე დავდებ და მარჯვენას მდინარეებზე. ის მომიწოდებს, მამაო ჩემო, ღმერთო ჩემო, კლდეთ ჩემი მხსნელი. ის გახდება ჩემი პირმშო, ამაღლებული ყველა მიწიერ მეფეზე. მის მიმართ ჩემი სიყვარული მარადიულად გაგრძელდება და ჩვენს მიერ დადებული აღთქმა მარადიულად ურღვევი იქნება. და მისი ტახტი მარადიულად გაგრძელდება. ზეცა და მისი შთამომავლობა მარადიული იქნება. თუ მისი შთამომავლები დაარღვევენ ჩემს კანონებს და დაივიწყებენ ჩემს აღთქმებს, ისინი მიიღებენ ჩემს სასჯელს. თუ ისინი დაარღვევენ ჩემს მცნებებს და არ დაემორჩილებიან ჩემს სიტყვებს, მე მკაცრად დავსჯი მათ მათი ცოდვებისთვის. მაგრამ მე არასდროს არ წავართმე მას ჩემს სიყვარულს, არასდროს დავარღვევ ჩემს ერთგულებას. მე არ შევცვლი ჩემს აღთქმებს, რაც ჩემ აბაგეებმა თქვეს. ერთხელ და სამუდამოდ დავიფიცე ჩემი სიწმინდით და არ მოვატყუებ დავითს. მისი შთამომავლობა მარადიული იქნება და ტახტი ჩემს წინაშე იდგება როგორც მზე, ამ ერთგულების მოწმობა ისეთივე გრძელი იქნება როგორც მთვარეცაში. სელა. მაგრამ შენ განრისხდი მეფეზე, უარყავი მეფე, შენი ცხებული და მიატოვე იგი. შენ უარყავი აღთქმა, რომელიც დადეს შენს მსახურთან, შენ მტვერში ჩააგდე მისი გვირგვინი. შენ დაანგრიე მისი ყველა კედელი და მისი ციხესიმაგრეების ადგილას ნანგრევებია. ის დაცემის ობიექტი გახდა, მეზობლებისთვის გამლელები იპარავენ მას. შენ გაიცვდი მასზე მისი მტრის ხელს, მტერს სიხარულის საბაბი მიეცი. მისი მახვილი დააბრმავე, ბრძოლაში არ დაეხმარე. მისი სამეფო კვერთხი დაამსხვრიე და მისი ტახტი მიწაზე დაანგრიე. მისი წლები შეამოკლე, სირცხვილის სამოსით შემოსი. სელა. როდემდე, უფალო და იმალები სამუდამოდ? როდემდე გაძლებს შენი რისხვის ცეცხლი? გახსოვდეს, რახან მოკლეა ჩემი სიცოცხლე. რისთვის შექმენი ადამიანი? არ არსებობს კაცი, რომელსაც სიკვდილის სახე არ უნახავს. არ არსებობს ადამიანი, რომელსაც ყოვლის შემძლე საფლავი არ უცნია. სელა. სად არის შენი ერთგულება, უფალო, რომელიც დავითს შეჰფიცე? გახსოვდეს, უფალო, როგორ შეურაცხყვეს შენი მსახური. უფალო, მე მომიწია ცხოვრება შენი მტრების შეურაცხყოფი სატანა. უფალო, შენი ცხებული მეფე შეურაცხყოფილია. კურთხეული იყოს უფალი უკუნისამდე. ამინ, ამინ. ფსალმუნი 89. მოსეს, ღვთისკაცის ლოცვა. უფალო, შენ ხარ ჩვენი სამყოფელი უხსოვარი დროიდან. სანამ დედამიწა შეიქმნებოდა და მთები დაიბადებოდა, შენ იყავი ღმერთი. შენ ყოველთვის იყავი და ყოველთვის იქნები ღმერთი. შენ ამბობ, რომ ადამიანებს მტრად აქცევ, ისევ მტრად დაბრუნდით, კაცთა ძენო. 1000 წელი შენთვის გუშინდელი დღის მსგავსია, ღამის რამდენიმე საათის მსგავსი. შენ წალეკავ ადამიანებს და ისინი სიზმარს გვანან, დილით ამოსულ ბალახს, დილით ბალახი ახალი იყო, მაგრამ საღამოს ჭკნება და ჭკნება. შენი რისხო გვჭამს, შენი რისხო გვაშინებს. შენს წინაშე ყველა ჩვენი ცოდვა და დაფარული დანაშაული შენი ყოფნის შუქით არის განათებული. დღითი დღე გაბრაზებული ხარ ჩვენზე, ჩვენი წლები კვნესასავით მთავრდება. ჩვენთვის მოცემული დღეები 70 წელია, ყველაზე ძლიერებისთვის კი 80. ტანჯვით დამძიმებულები, ჩვენი სიცოცხლე სწრაფად გადის და ჩვენ მივფრინავთ. ვერავინ გაზომავს შენი რისხვის ძალას, მაგრამ შენი რისხვა ისეთივე დიდია, როგორც პატივისცემა, რომელიც შენს წინაშე გვაქვს. გვასწავლე ამ მოკლე დღეებში, რომ ჩვენი გულები დაბრძენდეს. დარბილდი, უფალო, რამდენ ხანს? გამოიჩინე თანაგრძნობა შენი მსახურების მიმართ.
მოგვანიჭე დილით დაუსრულებელი სიყვარული, რათა მთელი დღე ვიხაროთ. მოგვანიჭე იმდენი სიხარულის დღე, რამდენიც სევდიანი დღეები მოგვეცი, იმდენი წელი, რამდენიც მწუხარება მოგვეცი. ხედავდნენ შენს მსახურებს შენი საქმე და შენი წყალობა მათ შვილებზე იყოს. უფლის ჩვენი ღმერთის წყალობა ჩვენს შეგვეხოს მოგვანიჭე წარმატება ჩვენს საქმეებში, მიენიჭე წარმატება ჩვენი ხელების ნამოქმედარს. ფსალმუნი 90. ვინც უზენაესის სამყოფელში ცხოვრობს, ვინც ყოვლის შემძლის ჩრდილში ცხოვრობს, ეტყვიან უფალს, უფალი ჩემი ხსნა და ჩემი ციხესიმაგრეა მას ვენდობი. ის გიხსნის სასიკვდილო ჭირებისა და მტრების ხაფანგებისგან. ის დაგიჩრდილავს და თავისი ფრთებით დაგიცავს მისი ჭეშმარიტება ფარივით იქნება შენთვის. ღამის საშინელებები არ შეგაშინებს და დღისით მფრინავი ისრის არ შეგეშინდება. ღამით ჭირი და შუადღის ავადმყოფობა არ შეგაშინებს. 1000 შეიძლება დაგეცეს გარშემო და 10,000 შენს მარჯვნივ, მაგრამ სიკვდილი არ მოგიახლოვდება. შენ თვითონ ნახავ, როგორ სჯის ის ბოროტ მოქმედებს. შენ უფალი თავშესაფარი გახადე, უზენაესი შენი სამყოფელი გახადე. ამიტომ არანაირი ზიანი არ შეგაწუხებს და არც უბედურება მოგიახლოვდება. ის თავის ანგელოზებს უბრძანებს, რომ დაგიცვან და დაგიცვან ყველა შენს გზაზე. და ისინი აგიმაღლებენ, რათა ქვაზე არ წაბორძიგდე. ლომსა და კობრას დააბიჯებ და ლომის ჭაბუკსა და გველს გათელავ. უფალი იტყვის, მე შევინახავ მას მისი გულწრფელი სიყვარულისთვის, მისი თაყვანისცემისთვის ჩემს მიმართ. მე ვუპასუხებ მის ყველა ძახილს. არ მივატოვებ მას გაჭირვების შამს, მე გადავარჩენ მას და პატივს მივაგებ მას. მე ვაძლევ მას დიდხანს სიცოცხლეს და მივცემ მას ჩემს ხსნას. ერთად ვილოცოთ. უფალო, ყოვლის შემძლე ღმერთო, შენსკენ მივმართავ ლოცვას, ვაღიარებ შენს უსაზღვრო სიდიადეს. შენ დგახარ ღმერთებს შორის და განსჯი მათ, რადგან დედამიწაზე ყოველი განკითხვა შენია. გთხოვ და ამკვიდრო შენი სამართლიანი განკითხვა, დაიცავი ობლები და ღარიბები, იხსენი ისინი ბოროტების ხელიდან, რომლებმაც არ იციან სამართალი და სიბნელეში დადიან. ღმერთო, ნუ დადუმდები, ნუ დარჩები ჩუმად, როდესაც შენი მტრები ხმაურობენ და თავს აღმართავენ შენი ხალხის წინააღმდეგ. და იმათ გაიგონ, რომ შენ ხარ ერთადერთი უფალი, უზენაესი მთელ დედამიწაზე. როგორ სურს ჩემი სული შენს ეზოებში შესვლას, უფალო. და ხარობს ჩემი გული და ჩემი ხორცი შენს წინაშე. ნეტარ არიან ისინი, ვინც შენს სახლში ცხოვრობენ, რადგან შენს ეზოებში ერთი დღე უკეთესია, ვიდრე 1000 დღე ამ ქვეყნიური ამავების ამავებაში დახარჯული. შენ ხარ ჩემი მზე და ჩემი ფარი, შენ ანიჭებ მადლს და დიდებას მათ, ვინც წფლად დადის. შენში, უფალო, არის ჩემი ერთადერთი იმედი, როცა ჩემს გარშემო ყველაფერი შეირყევა. უფალო, შენ იყავი ჩვენი თავშესაფარი თაობიდან თაობამდე. სანამ მთები დაიბადებოდა, შენ უკვე იყავი ღმერთი. შენ აბრუნებ ადამიანს ხრწნილებისკენ და ამბობ, დაბრუნდით, კაცთა ძენო. მაგრამ შენც შეგვიწყალე. გევედრები, მასწავლე ჩემი დღეების დათვლა, რათა შევიძინო სიბრძნის გული. ნუ განმშორდები, როცა ჩემი სიცოცხლე სწრაფად გადის როგორც კვნესა. შემიწყალე, გამომიცხადე თანაგრძნობა და შენი სიხარულით აავსო ჩემი დღეები, რომლებიც მწუხარებით დააბნელე. გამოავლინე შენი საქმე შენი მსახურების წინაშე და შენი დიდება მათ შვილებს. შენ, ვინც უზენაესის საფარში ცხოვრობ, ყოვლის შემძლის ჩრდილში განისვენებ, შენ ხარ ჩემი ღმერთი და ჩემი იმედი. შენ მოგიხმობ, შენ ხარ ჩემი ხსნა და ჩემი ძალა. მიხსენი მტრის ხაფანგებიდან და დამანგრეველი ჭირისგან. დამიფარე შენი ფრთებით და მათ ქვეშ უსაფრთხოდ ვიქნები. არ შემეშინდება ღამის შიშის, დღისით მფრინავი ისრის და სიბნელეში დაძვრწოლილი ჭირის, რადგან შენ ხარ, უფალო, ჩემი თავშესაფარი. შენ უბრძანებ შენს ანგელოზებს, რომ დამიცვან ყველა ჩემს გზაზე. უფალო, უპასუხე ჩემს ყოველ ძახილს. ნუ მიმატოვებ გაჭირვების დღეს. მიხსენი და მომეცი სიცოცხლის ხანგრძლივობა, რათა ვიფიქრო შენს ხსნაზე. გევედრები, რომ მაკურთხო ამ ძილის წინ, გამომიწოდე შენი ხელი, დამიფარე სიმშვიდე ყოველგვარი ბოროტებისგან, მომეცი უშფოთველი ძილი და სიხარულით გამოფხიზლდი. ამინ.